ეხლა ხო ჯიმი და ნიკოს ვიწყებთ, აქეთ ნიკო არის, აქეთ ჯიმი და ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი მადლობა იმ 1000-ობით ჩვენს მაყურებელს კომენტარებში რომ წერდნენ ქორიძე როგორ მოხვდაო. მართალია სულ ერთი იყო, მაგრამ 10000-ობით. 10000. მართალია სულ ერთი იყო, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა, ხო დიდი мотиваცია მაქვს ამის გამო. ერთი არ იყო ხა, რატო და სამი მაინც იყო. სხვადასხვა ვიდეო. მოდი ეს სულ ცოტა სამი. სულ ცოტა სამი. აუ ძალიან სასაცილო იყო იქ რომ წერდნენ რომ ეს რას ნიშნავს ტყუპის უფროსი ტყუპი და უფრო. რას ნიშნავს უფროსი ტყუპი? ბიჭო, აი როგორ არის გარედან ესეთი წარმოდგენა აქვს რომ ტყუპები არიან სრულიად იდენტურები და აი ტყუპის აი მაგალითად შოთა და აჩი რო არის ხო? ოჯახისთვის ოჯახმა არიცის უფროსი უმცროსი არ არჩევენ და სინამდვილეში გარდა იმისა რომ ფიზიოლოგიურად შეუძლებელი არის რომ ერთი არის უფროსი და მეორე უმცროსი წუთებია განსხვავება ჩვენთან 15 წუთი არის აი სოციალური ფუნქციით ხო აი როგორც აი ზღაპრებში რო არის უფროსი ძმის ტიპი როგორიც არის ხო უფროსი ძმა ჭკვიანი უფრო დინჯი პასუხისგებლიანი უმცროსი უფრო ცელკი მაგრამ იღბლიანი და რაღაცა ესეა აი როლები აქვს ერთი უფროსია ერთი უმცროსია ესე არ არის რომ აი ორივე ერთნაირია ეს არის ორჯერ ორი ოთხი ვისაც ოჯახში ტყუპი ხავს ამიტომ ის რომ ოჯახის წევრი ამბობს ერთზე უფროსი და მეორეზე უმცროსი სულაც არ არის გასაკვირი და საცილო შეიძლება არის მაგრამ ძალიან საყვარელი შესავალი იყო ყოველდღე ფრთხილობ ხოლმე ორჯერ ორი ოთხი არ ოთხი უცებ მეთქი ვიღაცა შეხედავს და ოთხი მაგაზე ხო იცი კაი ის არის ანეკდოტი არის ორჯერ ორი ოთხია რო ეკითხებიან ტიპს ხო ყიდით თუ ყიდულობთ პასუხი არის ეგეთი აი იმის მიხედვით დღეს გვაქვს პეც გამოშვება როგორც წინა გამოშვებაში დაგპირდით მოვაგროვეთ პოლიტიკური რეკლამები და ნახავთ თქვენთან ერთად და შევაფასებთ. ოღონდ ჯერ რამდენიმე ის უნდა ვთქვათ, რომ პირველი რის მიხედვით ვაფასებთ, ისედაც პოლიტიკური რეკლამის და კლიპის ჩვენება ზოგადად საფრთხილოა ხოლმე, იმიტომ რომ ყველა ახლა ვინც სურო ჩვენიანი ბუბები იყოთ, მაინც ცოტა აბა ვისკენარიანება, ვისკენ გადაიხრებიან და ვეცადეთ რომ ეგ მომენტი რო აი ვინ სიმპათია ანტიპათია ეგენი არ ყოფილიყო საერთოდ შევაფასებთ სხვა ნიკო არ გაარჩევს ყველა შეაქებს და ჯიმი არ გაარჩევს და ყველას განსხავს რის მიხედვით განსხავდა ვაკებთ ხო ანუ მოვიფიქრე ესეთი შეფასების სისტემა მინუსი 0 და პლუსი ეფექტიანობის მინუსი ანუ ყოველ რეკლამას რომ ნახავთ მე შევაფასებთ რომ ეს რეკლამა თავის საქმეს აკეთებს თუ არა აჰა ხო და შენს თქვი რამე და მე მასეთ ის ვიზამ. ნუ მაგას ვიზამთ ახლა მე ვერ დავდებ თავს რომ ის პროფესიონალი ვარ და რაღაცნა მე ცოტა უფრო მეტად ემოციურად აი რასაც თქვია თვალი თვალი სვამს და თვალი ჭამსო ესე შევაფასებ და შენ ახლა შენ როგორც სპეციალისტი მარკეტოლოგი მოდი ეგრეთ მე იმას ნუ დამაყენებ იმის ქვეშ სასროლი რაზმის სპეციალისტობაზე ავრდებ თავს მაგრამ მას თქვა ნუ მისწავლებია მარკეტინგი როგორ არის იმ ჯერ ბავშვებს ეს და ესე რის მიხედვით ვაფასებ რო რაღაც კუთხით პროდუქტის რეკლამა და პოლიტიკური პარტიის რეკლამა სკავსი არის ერთმანეთის რომ ორივე შემთხვევაში უნდა გქონდეს რაღაცა სარგებელი და არის მარკეტინგული ტერმინები რომელიც ორივე შემთხვევაში გამოიყენება. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის პოზიციონირება. პოზიციონირება ნიშნავს რა ადგილი უჭირავს ბრენდს მომხმარებლის გონებაში, მაგრამ ამას გარდა გვაქვს სეგმენტაცია რა სეგმენტზე არის გათვლილი. იმის თქმა უნდა რომ ჩვენ ვეცდებით რომ კი არ შევხედოთ კლიპს და ვთქვათ უ ეს რას ვარგა კარგია თუ ცუდი, არამედ იმ კუთხიდან დავინახოთ რომ სავარაუდოდ რისი თქმა უნდა და ამითი რაც ახლა ზუსტად არ ვიცით იმიტომ რომ იქ არ ვიყავით შეხვედრაზე როცა ეგ დაიგეგმა და სავარაუდოდ რისი თქმაც უნდა გამოუვიდა თუ არა მე უფრო ვეცდები რომ რაცაი მარკეტინგულად თქვენ და შენ როგორ მე იმდენად აი რამდენად ესე თქვა თვალწარმტაცი არის საამოსაცქერი არის და შინაარსიც როგორი აქვს რამდენად გასაგები არის ახლა იმის გამო რომ რაღაც ის ბექგრაუნდი ვიცით და კონტექსტი გვესმის, რამდენად გულწრფელია ორ სიტყვასაც ამ ხო, მესმის რომ სრულიად მომზადებელი ადამიანმა შეიძლება როგორ აღიქვას, მაგრამ მომზადებულმა ადამიანმაც როგორ შეიძლება აღიქვას, მაგასაც ორ სიტყვას დავუსვა. კი, თავიდან პირველი ის იყო ამაზე რომ ჟელოდით ესეთი რაღაცა რომ ფიქრობდი რომ აი ვითომ არ ვიცით რა პარტია და მარტო ამერიკა შტაბეჭლება დარჩება, მაგრამ ჯერ ერთი არ გამოგონდა რომ ვიცით და მეორე არც ფასეულობა არ ექნება, იმიტომ რომ ყველა ვინც ამას უყურებს კონტექსტში ცხოვრ. არავინ არ არის ესე რომ აქედან გაიგო, თუმცა ერთი ორი რეკლამა არის აქედან გაიგებს საერთოდ რომ პარტია არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ ხებუში გავიგეთ. აი ნებისმიერ ტექსტში მხატვრულში და ნუ ახ რაღაც ხო აქ თხრობის ის არის ფორმა სხვა, მაგრამ ტექსტიც ახლავს ხო, იმიტომ რომ გველაპარაკებიან ხო, ნიშნულოვანი არის ექსპოზიცია ხო, აი მოთხრობაში ხო, აი სანამ
მოვლენები დაიწყება, სანამ გახურდება, ანუ თქვა სიუჟეტი და პერსონაჟები ამოქმედებიან, ამოქმედდებიან, ძალიან მნიშვნელოვანი არის ექსპოზიცია. Ფონი რა ხდება, რა გარემოში ხდება, ხო და აი ეს ხო თვითეულ იმას მაყურებელს, თვითეულ ამორჩეველს ინდივიდუალური აქვს, იმიტომ რომ ამ ტიპებზე ვინც რეკლამებში შეხვდება, ხო, რაღაც ვიცით და რაღაც წარმოდგენა გვაქვს რა სივრცეში და რა ველში მოქმედებენ. ხო და მაგიტომაც ვიმსჯელებთ, რომ შეიძლება რომელიღაც პარტია არ იყოს ჩვენთან ახლოს, როგორც ამომრჩეველთან, მაგრამ თქვა რომ იცი რა, მოკლედ საბულჯამში წერთ მინუს 0 ან პლუს. მე ჩემსაც, შენსაც თუ დავამთხვიეთ, ეგ იქნება შეფასება, თუ განსხვავდით მე კორიძე გადაგვიწყვეტს რომელია აქედან. კიდე ერთსაც ვიტყვი და დავიწყოთ უკვე რის მიხედვით ავარჩიეთ რეკლამები. მე შევედი სათითაოდ ყველა ყოველთვის პირველი ხუთი თუ რამდენიც არის გორბის გამოკითხვის მიხედვით ჩამოყალიბდა პირველ ხუთ სემინარი. ყველაზე სანდო გამ საიტებზე და Facebook-ის გვერდზე და თუ რამე რეკლამა პირდაპირ ედოთ ის ავიღე და ჩამოწერე. ეგეთი იყო მარტო ახალი ლელო და პატრიოტთა ალიანსი. ა ქართული ოცნების რეკლამა კიდე ცალკე ჩამოწერე, იმიტომ რომ ის რეკლამა არის გამოც მეტრო სარეკლამო სააგენტო მეტრო ჩამოიშალა და მაინტერესებდა რომ ერთად შევხედოთ და გავიხოთ. დანარჩენი მაქვს ორი სარეკლამო ბლოკი, რომელიც ჩავწერე საზოგადოებრივი მაუწყებლისგან გუშინ დილის, ანუ ორი სხვადასხვა ბლოკია, სადაც ბევრი მეორდება, მაგრამ რავი, რაც არის ეგ არის. კაი, მზადა ვარ, თქვა რომ მზადა ხარ? კი. დაელოდებით ერთი სული მოს. კარგი. ესე იგი, დაიწყოთ მოდი უფრო პატარა ფაილით. Screen recording-ი ჩართულია აქა. იცი რა, შენ გაუშვი და დანარჩენზე მე ვისვლი. კარგი. შენ არ მოწდები, ნიკო. აბა, დაიწყეთ. მეც ხმა ჩავრთავ და თავიდან დავიწყებ. ევროპისკენ. აი, თუმცა ბოდიში, ბატონო გიორგი, თავიდან დავიწყებ. ხო, ანუ ეს ისეთი წუნია, რომელიც უხდება ჩვენს. კი. აი. ნამდვილი მშვიდობით. ნამდვილი ღირსებით. ნამდვილი კეთილდღეობით. ევროპისკენ აირჩიე 25 გახარია სწორი არჩევანი საქართველოსთვის. ოკეი, ესე იგი, მოდი ხა ახლა დავიწყოთ. ანუ გახარეთ კიდევ ერთხელ, იმიტომ დავიწყეთ, რომ ამითი იწყება სარეკლამო ჭრა. შენ იტყვი თუ თქვა? პირველ რიგში, ანუ რის თქმა უნდა და ავტორს. ხო, აქ ახლა რა როგორი ამბავი არის, ხო? ეს არის, უნდა იცნობდე კონტექსტს. თუ თლათ მოუმზადებელი თუ ხარ პოლიტიკურად, ვერ მიხვდები, იმიტომ რომ აქ როგორი არის, რას ამბობს? ნამდვილი, ხო? ნამდვილი. გადაძახილი არის ოცნების დევიზებზე, ოცნების მესიჯებზე, რომ ის არის სიაფანდი, ყალბი, ფსევდო, ეს არის ნაღდი. ხო? აი ჩვენ გთავაზობთ ნაღდ მშვიდობას, ნაღდ კეთილდღეობას და მე ევროპისკენ. ხო, რაღაცნაირად იმ თუ ვიცით რომ ესე იგი დაახლოებით ერთ სეგმენტზე ნადირობენ ან ოცნების ან ყოფილი ოცნების მხარდამჭერების სწორი გზავნილი არის ჩემი აზრით, აი ესე მოკლედ ლაკონურად გადაძახილი არის ოცნების მხარდაჭერების ან ყოფილი მხარდაჭერების მისამართით, რომ აქ არის ის ნაღდი, რასაც ოცნება გპირდება, ის არის დროხა, სიაფანდი. ჩვენი არის ნაღდი, ჩვენი დაპირებები. მეც გეთახმები, რომ სავარაუდოდ სამი ზნე სეგმენტი დაახლოებით იგივეა გათვლილი და მესიჯიც არის ჩამოყალიბებული ესე, რომ აი თუ ოცნებას, ანუ ეს მშვიდობის იდეა მოგწონს და ღირსებით ევროპისკენ სვლის, ხო, მაგრამ რაღაცა ვერ და ჩამოვაყალიბე სათქმელი, მაგრამ ხო, ხო, შენსაც ვიმეორებდი რა. კი, ის არის სუროგატი, ის არის შინაარსისგან დაცლილი და თუ აი ის მართლა გინდათ ღირსება, მართლა გინდათ მშვიდობა, ჩვენ გვაქვს ეგ, ამას ეუბნება. ხო. იმ ტიპებს ეუბნება თან. ხო, ახლა ვერ ვუთქვი რომ არის სუპერ ყველაზე უფრო რაღაცა კრეატიული და რაღაცა, მაგრამ მე მგონი უფრო იმუშავებს, მე ესე ხედავ ხოლმე, რომ ერთ ადამიანს მაინც წარმომიდგენია თუ არა ვინმე, ვინც ამის გამო ამ რეკლამის ნახვის შემდეგ შეიძლება გადაიხაროს გახარიასკენ და მგონია რომ უფრო კივიტრე არა, ამიტომ პლუს დაუწერდი მე შენო. ხო, მეც პლუს დაუწერდი. ესე გააკეთე რომ ქორი შეგხვედე ნახე, ესე გავაკეთებ და მე რა პლუსი უნდა დაწერო და მე ეს შეესწრო შუაში და 1 პლუსი გამოვიდა. ესეთ ასაკში ვარ, ამე არ მოვიტეხო. კაი, შემდეგი. შემდეგი არის ეს. მე 10 საქართველოს. გააფერადეთ 17. მე 10 საქართველოს. გააფერადეთ 17. ახლა შეიძლება გაგიჩნდეს შეკითხვა. ოდი შეიძლება მე ჩართო. აქ როგორც ხდები ორჯერ, იმიტომ მეორდება, რომ ეტყობა რაღაც კონკრეტული ქრონომეტრაჟი რო აქვს. დრო აქვს ასათვისები. ხო, და ანუ ძალიან პატარა ჩაწერეს, რომ ეგ შეიძლება რაღაც ორ წამიანი ჩაწერო და სულ ერთი ხმაუგოც. სულ ეგ რო იყოს, არ იქნება მაგარი? ხო, მაგრამ ეგ ხო მეორე მხრივ იმასაც ნიშნავს, რომ სათქმელიც არა გაქვს და ერთა იგივე რაღაცას
ტავტოლოგიე. ხო, მაგრამ ამ იმაში, როდესაც ვცდილობ რომ ის ჩაუნერგო, ტვინში ჩაუდო, ტავტოლოგია ის არის, ნიკო, პლუსია. არა, მე მგონია რომ მაგაზე არ უფიქრიათ. ტავტოლოგიას არ აქვს დადებითი კონოტაცია. რაღაც ორწამიანი კლიპი ჩაწერეს, გაუშვეს და რაც არის მაგას 10 ორი წუთი რო კონდეთ, სულ ეგევე მართლა იტრიალებ და მე მოდი ჯერ შემთხვევით რომ მე სავარაუდოდ განსხვავებული ეს მოხნება აქ უკვე როგორი რაღაც არის ძალიან მარტივი და ასე ვთქვათ იაფასიანი სახმა მიეცი საქართველოს თვითონ ლოზუნგი მეორე აი ეს ბავშვის და თან ამ ასაკის ძალიან პატარა ასაკის ბავშვის ამ პოლიტიკური მიზნების გამო მიზნებით გამოყენებაც არასწორი არის აი ბევრი რამის გამო არასწორი მაგრამ ახლა ეს ბავშვი გაიზრდება დიდი იქნება სადღაც შეხვდება ეს იქნება მერე სხვა იქნება კი არა სხვა პოლიტიკური გემოვნება იქნება მოკლედ არ არის არანაირად გამართლებული ხო, უფრო მარტივის თვითონ ტექსტის სათქმელის მოფიქრებაც ნურთულია, ხო, ხმამიეცი საქართველოს. აი სტატიკურია, ის არის ძალიან, ყველაფერი შეიძლება ამაში იგულისხმებოდეს და ნებისმიერი პარტიის სლოგანში იყოს გამოყენებული ხმამიეცი საქართველოს და აგერ დათომ რაცაც შენიშნა რომ აი მეორდება, ხო? აი ეს დრო შეიძლება და უფრო ნაყოფიერად აეთვისებინა და მართლა რაღაც სათქმელ პარტიაზე ეთქვათ. ახლა მიხვდი რომელი პარტია არის ანეს კაცი ვინ არის, ხო? ხო და აი ეს ტავტოლოგია რო ვთქვი, ხო, ტავტოლოგიას ეს დადებითი კონოტაცია არ აქვს, ხო? აი აქვე ჩავაკვეხებ ნიკო ჩემს აფორის, რომ გამეორება, ცოდნის დედა, ტავტოლოგია დედინაცვალი. აი როგორი ის არის და მეც ჩემს იმას უკეთებ რეკლამას და აი გამოვიყენე ასე იაფასიანად მეც. არა, კაი, მე ვიტყოდი რომ უმბერტო ეკოს დონის გამონათქვამია, არ დავიხევდი უკან. ანუ შენ რას უწერ მინუსი 0 პლუსი? არა, ნუ ალბათ მინუსი. მე მაგ ცოტა სხვანაირი ხედვა ამას უნდა გაკეთო. შენ მიხედვა ესეთია რომ რა უნდათ მსგავსი ტიპის პარტიებს. ეს არის ნომერი 17 საქართველოსთვის, რომელიც აბსოლუტურ უმეტესობას არ გაგვიგია და არ ვიცით რას აკეთებენ. ეხლა როგორც არჩევნების სპეციალისტები გვეუბნებიან, არჩევნებზე მისვლისას ჯობია რომ ხმამიცე იმ პარტიას, რომელიც სავარაუდოდ ან შანსი აქვს რომ გადავახოს. ხო. რა 5%-იანი ბარიერი. ამას ხარ არანაირი მსგავსი შანსი არ აქვს, არის. შენ ფიქრობ რომ მაგრამ არის უამრავი ადამიანი, რომელსაც არც ოცნებისთვის უნდა რომ ხმის მიცემა, მაგრამ არც ბჭყალებში და ჩემი ფრაზა არ არის კოლექტიური ნაცმოძრაობა. ეგეთები შეხვდებიან კიდე. ანუ რა სამა პრო ვიღაც ტიპი რომელსაც უნდა რომ აი ვიღაც სხვას შემოხაზავ. არ ფიქრობს იმაზე რომ გამსვლელი პარტია უნდა იყოს. ხო, გავაფერადებ რაღაცა რენდომ ტიპს. ამ შემთხვევაში საყვარელი ბავშვი მუშაობს იმას რომ აი ამ ბავშვს მიცემ ხმას, იმიტომ რომ რას აკეთებს საქართველოსთვის ვირ არიან. ა ჩემი ის არის, ჩემი საქმე არ არის ვისაც ვის გინდათ იმას მიცემთ ხმას, მაგრამ თუ აპირებ რომ არც ერთი შედარებით მსხვილი თუ რაღაცა ოპოზიციურის არ შემოხაზო, ვაში ბარემ პირდაპირ ოცნება შემოხაზე, ანუ პირველ ადგილზე ოცნება გავა და სხვა ბარიერ ვერ გადალახული პარტიების ხმები როგორც ხდები უფრო პირველ ადგილზე გასულს ერგება ვიდრე სხვას, ამიტომ თუ მეტი თუ არაპირებ რომ რაღაცა რომელიმეს დაუჭირო მხარი, დაუჭირო პირდაპირ მართლ პარტიას მხარი, რა ზრდა. Ну თუ შეიძლება ახლა რა ვერსიასაც ვიტყვი, იმასაც გქონდეს რაიმე ალბათობა და პროცენტი, როგორი აღდი იყოს, რომ უბრალოდ უხარია ბავშვთან ერთად შვილი-შვილი არ მაგას. ალბათ, ალბათ. ნუ ტელევიზორში ხშირად რო ჩდებიან, აი დათეს დაურეკ, დაახეთ ტელევიზორში, გულახეთ. ეს მომენტი შეიძლება იყოს. ანუ მე მგონია სუფთა მარკეტინგულად რომ ვიღაცამ შეიძლება ეს ნახოს და თქოს რომ ბარემ ვაპირებ რომ ვიღაცა სხვა შემოხაზო და ამ საყვარელი ბავშვის ხატრი შემოხაზავ და შეგავაფერადებოდი. მაგრამ ბავშვების ინსტრუმენტალიზაციის მომხრეები ჩვენ არა ვართ. ანუ მე პლუსს უწერ, შენ უწერ მინუს, ქორი შენი ხმა არის გადამწყვეტი. და ხელები ქენით თან ესე რომ დავწერო. პლუსი მინუსი. ოღონდ შუაში არა გვაქვს არაფერი განსხვავდებით ერთმანეთისგან და შენ ვის უჭერ ხარს? კარგი. მე მაინც პლუსს დავწერ. ოკეი. ქორის უყარდა ბავშვები. არა, ეს არა, იმიტომ ჯიმის ვენდობი უფრო. ხო. ვიტაში. მესმის კი. ანუ ქორზე არ გვისმენდა საერთოდ. მე პლუსი არ. ტელეფონში იყო ჩარტი. არა, ტელეფონში ნახულობდი წინა გადაცემის YouTube-ის კომენტარებს და მაგითო და. გასაგებია, არა, არა. საჭირო. ანუ მე დავწერე პლუსი, ჯიმემ დაწერა მინუსი. ვისენდობი? ჯიმის. ხო, მაშინ მინუსი. უი, მე მერტო. აა, ოკეი. 6 ოქტომბერს აირჩიე ევროკავშირის პასპორტი და ევროპული კეთილდღეობა. აირჩიე 14 მილიარდიანი ინვესტიცია საქართველოსთვის. აირჩიე ერთიანობა. მოიშორე ბიძინა. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა. ნომერი 5. ბუშენტვის ბანერებიც არის მოაშორე ბიზნეს ქალაქში. ნაციონალური მოძრაობის ეს არის. მოდი მე დავიწყებ ამას. რაღაც არც არსებობს ეგეთი სიტყვა მე უღიმღამოა. ანუ მე უღიმღამა. ნუ შენიერი სიტყვა გამა. მე უღიმღამა. არის რაღაც რამე სიჯი ავერ ხვდები.
ნებისმიერ ამ პოზიციურ პარტიას შეიძლება კონდეს მოიშორე ბიძინა. მეტი შეეძლოთ. მეტი შეეძლოთ. მოდი ერთსაც გადაუხვევ მარკეტინგული კუთხით, ჩემი აზრით, რას უნდა აკეთებდეს ეფექტიანი რეკლამა, პოლიტიკური სარეკლამო კლიპი. ორი რამეს რო ერთი უკეთეს შემთხვევაში არა, რაც ვთქვი, ყველა მაგას შეგვოდეს, რომ დაახლოებით გითხრას რა პარტია არის, რისთვის არის, რას უჭერს ხარს და მეორე უფრო კონკრეტულად რაღაცა მესიჯი რო იყოს, რომელიც წამოგაბავს. წამოგაგებს ანკეს. ჩემთვის აქედან არაფერი არ დამრჩა. 18 მილიარდიანი მხარდაჭერა აი ეს საქართველოსთვის. ო ახლა მილიარდებს ნუ ფანტავეს. აუ 4 იქით 4 აქეთ ხარ რა. ანუ ეს არის მხარდა მე არ მომეწონა ესა, იმიტომ რომ ვერ მივხვდი რა არის. ხო, იცი რა არის, მოდი ესე ვთქვათ, რომ ეს არ არის ვრცელი რეკლამა, აი ცოტა ესეთი რაღაც კრეატიული, მხატვრულად გადაღებული, აი მაგალითად ადრე რო ქონდათ ნაციონალურ მოძრაობას ის მიშა მაგარია და სხვები, ხო, რაღაც იქ სადაც რაღაც სათქმელიც იყო ჩადებული, მოქმედებაც იყო, მუსიკაც იყო. ამ ტიპის რეკლამებში, ხო, სადაც ესეთი ძალიან მოკლე დროში მოკლე მესიჯები უნდა გააჟღერო, ხო? ну არ ვიცი ეს ახლა თავარი ოპოზიციური პარტიის თავარი მესიჯი არის მოიშორე ბიძინა, ხო, ეს გასაგებია. ის ევროპის პასპორტიც, მაგრამ რაღაცნაირად მეც ხო გასაგებია, რომ ესეთი თავიანთი სათქმელი მკვეთრად მაინც აქვს გამოხატული და ევროკავშირს უკავშირებენ. ხო, ეს შეიძლება არასწორია მთლად, რომ აი მარტო ამ მატერიალური ის ჩანს, რომ აი 14 მილიარდს მივიღებთ, თუ ევროკავშირს მეტად დაუახლოვდებით და ინტეგრირდებით. ეს 14 მილიარდზე მოგეცნება ბევრი კამათი იყოს აიდან ეს პროგრამები. ხო, მოკლედ მე არ აღვფრთოვანდი, ну ძალიან ეს ჩამოშლითაც არ ჩამოვიშალე, მაგრამ არა დავაბრალე იმას, რომ რაღაცნაირად მარტივად გამოძვრენ დაახლოებით ზუსტად ასეთი გაფორმების ამ დევიზების ქორის თქმის არ იყოს, ბილბორდები არის საში რომ შემოხდა. და თუ გავთვალისწინებთ, რომ ჩემი აზრი ვიდეო კომპონენტი არ არის საერთოდ, ფაქტობრივად ბილბორდი გვაჩვენეს. ანუ ბილბორდი გვაჩვენეს და არც მესიჯი იყო კაფე ჩამოყალიბებული, ჩემი აზრით ორი ალბათ საუკეთესო ქართული პოლიტიკური მესიჯი, რაც მახსოვს ორივე ნაციონალურ მოძრაობას ეკუთვნის, ოღონდ სხვადასხვა დროს. ერთი იყო აი მეორე საპარლამენტო არჩევნებზე, ვარდების რევოლუციიდან ოღონდ პირველი საპარლამენტო არჩევნები იყო. არ შეაჩერო შენება, თუ ნუ შეაჩერებ შენებას. რომელიც ერთი ალიტერაცია მომწონს, მეორე ის, რომ მესიჯი არის მკაფიოდ ჩამოყალიბებული, ახლა დაიწყეთ აშენება და ხელი არ შეუშალო. და მეორე გასაკეთებელი კიდევ ბევრია, რომელიც ძალიან დაცინოდნენ ამას, მაგრამ დასამახსოვრებელი ფრაზა არის. ანუ ჩემ პირად იმას კი არ პოლიტიკურ პარტიასთან სიმპათია ანტიპათიას კი არ შეეხება, არამედ გონია რომ ორივე იყო ეფექტიანი მესიჯი, რომელიც რამდენიმე სიტყვაში გადმოსცემდა საქმეს. აი, გეთახმები. არ არის უბრალოდ გასია. გეთახმები. უბრალოდ ის შემთხვევა ორივე რაც მოიყვანე ნიკო, ხო? უადვილებს აი იმას, რა ქვია ამას, რეკლამის გამკეთებლებს, რა ქვია თუ მე რეკლამები. ნუ კრეატივშიკებს, ხო? რეკლამშიკებს უადვილებს საქმეს, რომ მართველი პარტიის სათქმელი აი უფრო მკაფიოდ, უფრო იმად შეიძლება ჩამოყალიბებინა, იმიტომ რომ მართველი პარტია რაღაცას აკეთებს, რაღაც ძალის ხმევა წლების განმავლობაში და ან იმის გაგრძელებას გეუბნება ფრთიანი ფრაზებით, ან მოდიფიცირებას, ან შეცვლას, ან რაღაცას. მოკლედ მეტი ისა აქვს მასალა, ასე თქვა. ზოგადად მართველ პარტიას ყოველთვის აქვს უპირატესობა მაგამ ბავში, მარტო საქართველოსში არა, ყველგან, იმიტომ რომ თქვა რაღაც რამდენიმე წელია რო ხარ, შეიძლება ფოკუსირდე და ნახე რა კაი რაღაცა გავაკეთე ეს კონკრეტული რამე და აი სტაბილურობა და ნუ ავრევთ ხა და ასე შემდეგ. ო თან გონი რა, ესე შევაფასოთ. ნაციონალებს არ მგონია რომ ვინმე დაექირავებინათ ხა გუნდი, რომ აი მოაშორე ბიძინა. არა, გვირჩიე. მე მგონია რომ ხაბეშ ვიღაცები ისხნენ და ხოდი რაღაცაა და მოაშორე ბიძინა. არა, არ ვიცით მაგას ხო ვერ. რაღაც ეგეთი განცდა მჩება თქო მაგას რო უყურებ, აი მოაშორე ბიძინას არ ჭირდება გუნდის შეკრება, რომ ეხა მოდი მესიჯი რა გავაკეთოთ. აი ვისაც იყვია. გუნდი ისე შეიძლება 1 საათი დაждდე და რაღაც ცოტა უფრო რაღაცას გავდეს რა. დავწეროთ ქულა. რა წერ? ალბათ უფრო ნეიტრალური, ნული. ნული, მეც ნული. არა, არ ამგონია რომ ამის გამო ვიღაცამ აღარ მისცეს ხმა, მაგრამ უბრალოდ არა. შემდეგი გვაქვს აქ. თუ შენთვის სამშობლოს წმენა, ქართული აზროვნება და კულტურა უმთავრესია, თუ შენ მართალს ყალბისგან ასხავებ, ხარი დაუჭირე ეროვნულ ძალთა დიდერთობას. საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, ნომერი 8. მეორეს მაგათი ხარ არის, მეორე მაგათი არ არის. პატრიოტალიას აქვს ორი რეკლამა, მსგავსია ორივე, რაღაც 5-6 წამიანია და ორივეგან არის ერთ და იგივე მისჯი. მეორესაც ვნახავ ცოტა ხანში, რომ აი ჩვენ ვართ ნამდვილი პატრიოტები, განსხვავებით ქართული ოცნებისგან, მეორეგან უფრო კაფიოდ ჩანს ვის უპირისპირდებიან და რომ ეს არის ეროვნულ ძალთა დიდი ერთობა. ეროვნულ ძალთა დიდი ერთობა ვიც არის ამ შემთხვევაში არის რომ ალტინფოს ხალხი პატრიოტალიანსის სიიდან იყრის კენს
და აქ არის რა ცოტა უცნაურად აქვს გაკეთებული. ერთი მხრივ ხაზგასმული არის რომ რაღაცა ერთობა შედგა და მეორე მხრივ აინა მეთ არ გვეუბნებიან რა ერთობა შედგა. ზურა მახარაძე დგას იქ ამარა სადაც კუთხეში არის მიყურება და ვერ დაიდგან. ოღონ ეს გაფანტული არიან ეს რაღაც იმასავით, გიშმიშივით. და ასევე არ მინდა ეს შეიმინგი გავაკეთო გადაღების, მაგრამ ნუ შეიძლებაოდა რომ რაღაც ანუ ღია სივრცეში გასულიყვნენ და დამდგალიყვნენ რაღაცა ისეთ მონუმენტის წინ რომ ეს აერთიან ოთახში საკონფერენციო ოთახში გადაღებული. მახინჯ ოთახში დგანან, ვერავის ვერ გამოაჩენდნენ და თან აი ეს მესიჯი არის თითქოს რომ აი ეროვნულ ძალთა დიდი ერთობა შედგა, რომელიც ოკეი, კაი. აი ქართლის დედის ქვეშ რომ დგარიყო. რაღაცის რო რა. ხო, ძალიან მაგარი იქნება. ანუ ვახტანგ გორგასლი. თან ასე ხა ვინ დააპაუზებს ჩვენ გარდა და სათითაოდ შეხედავს რომ აბა იქ ვინ დგას და ვინ არ დგას. არ გადადღაბნილია ერთმანეთში და არის აი ხომ თავარ მესიჯად გვეუბნებიან რომ აი დიდი ეროვნულ ძალთა დიდი გაერთიანება მოხდა. რაღაცნაირად შეიძლებოდა ლაკონურად გაკვრით მაინც რა გაერთია, იმიტომ რომ იქ ახლა ბევრი ვიცანი მე ხო იქ მარტო ალტინფოს ხალხი არა, სხვებიც ვიცანი ხო და ხო არა, უყურე რაღაცნაირად შეიძლებოდა ამის გამორჩევა რომ აი რა ძალები გაერთიანდნენ, რომ რამდენად ესეთი ის არის დიდი გაერთიანება არის. თუნდაც როგორ იცი, აქ ჩვენ გვესმის თავიდან იწყება დავით თარხანმოურავის ხმა, ტექსტს კითხულობს და მე რეაგირებს ირმაინაშვილი და აქ შეიძლებოდა ის ვიღაც იმ დიდი გაერთიანებიდან ერთი კაცის მაინც ან ორის მაინც ჩართვა. თან თვითონ ეს ინტონაცია ეს დავით თარხანმოურავის ძალიან ესეთი ანეკდოტური არის, ესეთი დამარცვლით და პაუზებით რო გელაპარაკება იმ ანი ვოის ოვერიადებს ვიდეოს, ეგ არის ბუნებრივი ხმა, რაცაც იქ ამბობს. შემდეგ აქ და ხო აი ეს რა გეგონება, აი ვიღაცას ესეთი უჭირს გაგება და უნდა გააგებინოს ის რო არის ძველი წერებიანი ანეკდოტი რო არის და აი უცხო პლანეტელები რო ელაპარაკებიან მე ესა ვარ, შენ ისა ხარ, მე მიხოვარ, ეს ის არის. მარკეტინგულად ანუ პოზიციონირების კუთხით და პატრიოტ ალიანს პრობლემა აქვს, იმიტომ რომ მესიჯები რაც ჰქონდათ, ანუ რაც არის მათი ძირითადი ღირებულება, რასაც ამბობდნენ, რომ მოდი ასე ვთქვათ, რომ ჩვენ ვართ პატრიოტები, პატრიოტ ალიანსი ქვია და ასევე გზადაგზა რუსეთთან უფრო შეიძლება რბილი ურთიერთობის მომხრეები. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ ეხა უწევთ ამათაც ქართულ ოცნებასთან დაჯახება, იმიტომ რომ მესიჯი ბოქსი პრინციპულად არ განსხვავ, ანუ თუ პატრიოტ ალიანსის ამომრჩეველი ვარ, დიდი შანსია რომ შეიძლება ჩემი ხმები წაიღოს ქართულმა ოცნებამ, იმიტომ რომ ძალიანაც ჩემი აზრით ესე არ განსხვავდება მათიეს მიდგომა. ამიტომ ამას ჭირდებათ რა ცოტა ახალი ნიშა, რომელსაც ესე აჟღერებენ, რომ აი ისინი გატყუებენ და ჩვენ მართლა ესეთები ვართ. აი მაგრამ პარო ჩინეთი კარგია. აი ხო, რაღაცა მეტი უნდა ეთქვა და აი უყურე ამ იმას ტექნიკურ და ამ ვიზუალურ სიმწირეს რას მაფიქრებინებს ნიკო, რომ აი შერაც თქვი ხო, ერთ იმაზე სეგმენტზე რო შედან, ხო? გამოჩნდა ამაში, რომ მათი საჭიროება აღარ არის ისეთი, იმიტომ რომ ოცნებამ ჩაყლაპა მათი მესიჯები, მათი განწყობები და აი მათი ელექტორატის დათრევის სურვილი აქვს ოცნებას და შესაბამისად როგორ ჩანს კესატატა აქვს საქმე. ხო და ამ დროს პარტია სჭირდება რომ მეტი ენერგია გამოიჩინოს, მეტი ფხა გამოიჩინოს და აი საქანას რაღაცნაირად რომ ჟამე რა მოერგოს ამ ახალ რეალობას რომელიც უჭირს. რატომ ახსენდება სულ ანეკდოტი არ არის ესეთი ამბავი არის ეს დინამო რო აგებს და აგინებენ ყველანი და ირაკლი აბაშიძეც იქ არის და ნუ აღშფოთდა რომ ნუ ახლა რომ მიდი უძახიანო და ირაკლი უკვე ასაკში იყო და ეგ არის ახლა მე რომ მიძახოსო აი უღლემო ირაკლი მიდი სად მივალ ეგრია არა აქვს ენერგია ნიკო და შენ ენერგიას ითხო იცი რა ეხა არა აქვს ენერგია ამბიცი არის ანუ კაი ირმაინაშვილს ვერ დავბრალებ მე არ მახსოვს რომ ქუჩაში ქვითარბინა და რაღაცა ეთქვა რომ ის დავარბიოთო მაგრამ გვერდზე ვინც უდგას სანქცირებული ზურა მახარაძე მახსოვს ძალიან ენერგიული ესე იყო შემოდგარი რომ აი მიდი გეები დავარბიოთ და მეთ იოგა მეტებით რომ დარბოდნენ აკეთი კიდე ეხა ცოტა ეგ ცოტა მეტი ენერგია ჩააქსოვნა ხო მესმის რომ მაგათი პარტია არ არის მაგრამ თუ რამე კონდა ალტინფოს პატრიოტ ალიანსზე უკეთესი კიდევ ერთხელ არაღირებულები თუ ამბობ, არამედ რაღაცა ესე სუფთა მარკეტინგულად ცალკე ესე რომ შეხედოთ მეტი ენერგია ქონდათ, უფრო მაჩხუბრები იყვნენ, უფრო აგრესიულები იყვნენ და ბოლოს საწავიდა. რაღაც ხარკი გადაეხადათ ამ გაერთიანებისთვის და უკან ფონი მაინც ყოფილიყო ის ფორმულები რო არის, ის აჭველებული რაღაცები რომლის ალბათ გაგებაში არის. კაი, ქულა დაუწეროთ, მე მინუს უწერ. მე მგონია რომ არ მიცემს იმას. მინუსი აქ იკოს აქ არ ვეცინა აღდეგები. შემდეგი ვინაკობს 4 კოალიციას ცვლილებისთვის, გვარამია მელია გირჩი დროა.
ყველს არ აქვს დანახული რა უპირატესობა აქვს კოალიციურ მთავრობას. კოალიცია არ ყოფილა ამ ქვეყანაში. დაჯგუფებები ყოფილა, კოალიცია არა. საქართველოს მომავალი რა ერთი სიტყვაა შორთვის? ბედნიერება. ევროპა. ევროპა. ხუთ წელიწადში ექვსი ყანა უნდა იყოს ევროკავშირში. თავისუფლება. ბედნიერება თავისუფლების გარეშე არ არსებობს. ევროპაში არის ორივე. კოალიცია ცვლილებისთვის ნომერი 4. მომავალი შენია. ხო, აქ რა ვიცი, ესეთი შინაურული გარემო არის, მეგობრული, კეთილგანწყობილი, საუბრობენ, მიმზიდველი არის, თვალს არ აფთხობს, არ გაღიზიანებს. ერთი სიტყვით როგორ დაახასიათებდი ამ გარემოს? რეკლამის იმას ვიმეორებ, ანუ ერთი სიტყვით გაიგეს არის, ხო? აი რაღაც ის ეს ჩეხოვის რაღაც ის არის. იქ სადღაც იმაში ფანჩატურში რო შედან და მშვიდობიანად წნარად ესეთი სინათლე მოდის, ლაბარაკობენ. ხო, არ ვიცი, ხო, არ არის გამაღიზიანებელი ესეთისა, ხო. თურმე ნიკო, მე სხვა იმებსაც რო განვიხილავ ჩვენ, ხო, იქ პოლიტიკურ ლიდერებს გამოჩენის პრობლემაც აქვთ. არის ის, რო სადღაც არ ჩდებიან და აქ ყველა ჩანს, ოთხივე ძირითადი ლიდერი ჩანს, მსჯელობენ რაღაც ესეთი ის არის. პოზიტიური ის მოდის, გზავნილებიც მოდის. ხო, რა გზავნილი მოდის? ანუ ჩემთვის აქ ხო, რომ აი თავისუფლება, ბედნიერება თავისუფლების გარეშე არ არსებობს. ხო, ყველა ბუნებრივია, ყველას უნდა ბედნიერება, ყველა პარტია გპირდება ბედნიერებას, მაგრამ გავიაზროთ ის, რომ აი მაგალითად რომ მშვიდობაც, ხო, რაღაცნაირად ამ თავისუფლების გარეშე ყველაფერი არის დაკნილებული. ისე რა დროში მოведით, რომ ესე თავისუფლებით ადამიანს აშინებენ, ლიბერალიზმი გახდა სალანძღავი და თავისუფლება არის ისეთი, რომ აი თავისუფლება იცი ყველაფერს თავის ზომა აქვს და წონა, ახლა ბოლომდე თავისუფლება თავში არ ხო და არ არის ეგრე და აქ ვეუბნებიან რომ ეგრეა. იცი რა, ჩემთვის ეგ სიტყვები მაინამაინც არ მახსოვს აქედან მიუხედავთ რომ რამდენჯერმე ვნახე ეს რეკლამა და ამ წუთას ვნახე, მაგრამ მახსოვს უფრო როგორც ახალგაზრდები იყვნენ ვაიბი. ვაიბის მხრივ აი ესე მგონია ჯიმი, რომ ერთი მომავალი შენია არ მესმის რატო აქვს სლოგანი უფრო ახალგაზრდებზეა გათვლილი, მაგრამ ჩემი აზრით არ მუშაობს ეგა. მაგრამ აქ ესე იგი კიდევ ერთხელ არაფერი არ ვიცი, მაგრამ მე რო ყოფილიყავი თქვათ ამ რეკლამის ერთ-ერთი დამგეგმავი თუ კამპანიის ერთ-ერთს ვიფიქრებდი ესეთ რაღაცას, რომ გვარამია მელია გირჩი დრო აწერია, გვარამია პირველი წერია, არა მარტო იმიტომ რომ ანბანით პირველია, იმიტომ რომ არ არის ანბანი პირველია, მოკლედ მოხდეთ, ხო? იცი რა არის, მძიმე სასვენი ნიშნებით არ არის გამოყოფილი და მე ვფიქრობ რომ ერთ დონეზე უნდა დავაყენოთ აქ პირველობა, მეორე ერთია რომ თვითონ პარტია რას გეუბნება და მეორეა წინასწარი განწყობა არ არის, მაინც უფრო გვარამიას პარტიად მოიაზრება ვიდრე ჯაფარას ან რა ვიცი დროამის და ხოშტარია და ან ხო ხოშტარიასი, ამიტომ ეჭვი მაქვს რომ შეიძლება იქ ემსჯელათ რომ რა არის, რაც ნიკა გვარამია ამ მომრჩევალში იწვევს ძლიერ გზნობს, კონტროვერსიული ფიგურა არის, ვიღაცებს ძალიან უყვართ და ვიღაცებს პიროვნულად აღიზიანებთ, იმიტომ რომ ესეთი ტიპია რა. ამიტომ ჩემი აზრით ესეთი გადაღებული რეკლამაც ერთგვარი მცდელობა არის, რომ ჯერ ოთხივე თანაბრად იყოს და ერთნაირი დრო ქონდეთ, რომ გვარამიას პარტია კი არ არის, ანუ ესენი არიან ერთად და მეორე ნიკაც რაღაცა ისე ჩანს, იმის რომ შეხედავ არ ყოფილა გიჟი, შეიძლება ვიფიქრო კიდევ ერთხელ ჩემ აზრებს არ ვამბობ, მაგრამ მგონია რომ რაღაცა ეგეც გაითვალისწინეს. ქორი რა სიტყვი შენ? არ მინახავს არ ვიცი. ხო, აქ ისიც ვთქვათ რომ ეს არის მოკლედ ის არის რეკლამა, რომელიც აი როგორ გითხრა, აი ეს წერტილოვანი მესიჯები არის და უფრო ვრცელი ისიც აქვს გადაღებული. ჩამოწერილი და გადა ანუ ხო ეს არ არის ერთადერთი მათი ის ასე ვთქვათ სარეკლამო. რატომ აქ ზოგის ცალკე ჩამოწერილი და ზოგის მარტო სარეკლამო ბლოკიდან, რომ გულწრფელად ვცადე, შევედი Facebook-ის გვერდზე და თუ ადვილად ვნახე რეკლამა, იქიდან ჩამოვწერე. ლელოს შემთხვევაში და ახალი შემთხვევაში ეგრევე ზევით ფიჩერში იყო და დავაჭირე ხელი და ნუ მე არ ჩამომიწერე, აქორიზმ ჩამოწერე, მაგრამ ვიპოვე. ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში უბრალოდ ვერ ვიპოვე რა ქონდათ, ვერც ქართული ოცნების შემთხვევაში ცალკე ვნახე და ვერც გახარიას საქართველოსთვის საიტზე ცალკე ვიყავი, ფეიჯზე ცალკე ვიყავი და არსად რეკლამა განსაკუთრებულად არ მინახავს. ასე რომ თუ რაღაცებს ორჯერ ვაჩვენებ, იმიტომ რომ ცადე და ვიპოვე შედარებით ადვილად. ოკეი, გავაგრძელოთ. ნუ შეფასება? ა შეფასებაც გვინდა, მოიცა, მოიცა. აი პედი და ისა კიდე ეს გვინდოდა რაღაც შეფასება. Ну, ალბათ პლუსი. მეც პლუს უწა. ანუ მგონია რომ თავისი ამოცანა რაც არის რომ შეხედავ და არ ყოფილა ესეც შეიძლება, მოკლედ რა, არ დაგაკარგინებს და წარმომიდგენია ვიღაცა როგორ შეიძლება უფრო გადახაროს მათკენ ვიდრე არა. ოკეი. ევროპელი დემოკრატები ევროპისთვის.
დააფერადე ნომერი 6. ხო, ეს ნუ ახლა მხოლოდ სახელს ამბობენ თავიანთი ბა. ვინ არის? არა, ვინ არის? ევროპელი დემოკრატები ესე. ვინ არის შიგნით? არ ვიცი. ვიღაც ახალგაზრდა გოგო ძალიან ისეთი ევროპელი დემოკრატი, მაგრამ ასე არავინ მოიწონს. ბატა დავითაიას პარტია მიეწერა რომ ვიცოდეთ რა არის ზუსტად ხეუცბად ფიქრობ მოკლედ ჩვენი ის არ არის ჩვენი ბუღალტერია ისე რაც ბევრი გვაქვს და ეხა იმაზე იფიქრე ვინ არის რაღაცნაირად გამოეჩინათ ვინ არის ან რასაკეთებენ რა უნდა იცი რა განა არ შეგვეძლო ჩვენ ახლა რომ ის დაგვესერჩა მაგრამ ნუ რა საკვირველია არა აქ ხო საქმეც იმაში არის რომ თვითონ უნდა გითხრან აი უკვე წამებში უნდა ჩაგვავლო ხელი, ყურადღება მიიქციო, მითხრა, გამაგებინო და წამიყვანო სახში და ხმა მიმაცემინო უკვე. ალბათ დამალევინო და მერე დილას კვერცხი შემიცო. აჰა, მოვიდა. ხოლოდ მშვიდობით. აი, ღირსებით, კეთილდღეობით, ევროპისკენ. აირჩი 41, ქართული ოცნება. აქვე მინდა ხაზე გავუსვარო ქართულ ოცნებას სხვადასხვა არხებზე სხვადასხვანაირი რეკლამები აქვს ან ბევრი აქვს გაკეთებული, იმიტომ რომ მართული პარტია შედარებით მეტი ფული აქვს და შეუძლიათ რომ გააკეთონ. იმედზე ვნახე და იმედზე სუ სხვანაირი რეკლამა გადის, ანუ სხვა ვაიბით იმედზე გადის. თავიდან დავით ბერძენიშვილი რომ პატრიარქს როგორ აგინებს ყველა. ერთი წუთნახევარი არის პატრიარქის გინების მეგა მიქსი და მე ბოლოსში რომ აი ქართული ოცნება ამა წინააღმდეგ. პირველად ეგ არ მინახავს. გინების რა ნეგატიურ კონტექსტში ხსენებს თორე ხა მარბულე პირდაპირი გაგებით არაგინებს. ნუ საკაიფოდ ლანძღავენ ამერიკა. ხო არა, ეს არ არის. გინების ეხა არაგინებენ, მაგრამ დღევანდელ პოლიტიკურ ხო ყველაფერი მოსულა ესეთი ხო და ყველანაირი გინება და ამ შემთხვევაში დავაზუსტოთ რომ უკვალურად არაგინებს. უკვალურად არა, ცხადია. ხო, რომელი შეიძლება და ჩაათეთ. ხო, არ ვიცი ახლა ხო უკვე არა კოცი ამომრჩევლისთვის, არა ქართული ოცნების ამომრჩევლისთვის, ხო, ნუ ასრულად არაფრის მომცემი არის. ამის გამო აი მაგალითად რო ირჩევდე პარტიას, ხო, აზი არისო, ნუ ეს გზავნილები, ხო, ნუ არ ვიცი, რაღაცნაირი პროიზმი არის, არაფერს ისეც არ გეუბნება, რომ აღა ის ჩაგავლოს ხელი და რაღაცნაირად შეგაჯანჯღაროს და მიიპყრო შენი ყურადღება. აი გახარიას გადაძახილი, ხო, აი ამის გამო ძახილი არის ის გახარიას პარტიის. ეგ ვან, ეგ მაშინ არ ხვდეს როგორ. არაფერია ნეიტრალური ის არის, გზავნილები არის, უბრალოდ პრობლემა რო არ გქონდეს ამომრჩეველს ცოდნის და გულწრფელობის, თორე ნუ მოსული ამბავი არის. ის მესიჯები რასაც გვეუბნება, ხო? სრულად მისაღები არის, რომ პრობლემა არ გქონდეს, ხო? ანუ ხო, აი ეს ტერილუგარემოში რო ვიყოთ და აი პოლიტიკა არ მაინტერესებს. აი დღევანდელანდე პოლიტიკა არ მაინტერესებდა და ახლა ვის მივცე ხმა? ესე თუ მოძრაობს ტიპი, ხო? იმისთვის შეიძლება გქონდეს. ხო, მე მგონია ერთ კვირაშია ლამის არჩევნები ცოტა მეტში თუ ამ დროს ჯერ კიდე ყოყმანო რო ქართულ ოცნებას უნდა მიუცე ხმა თუ არა და ეს რეკლამას ელოდები, მაშინ არ ვიცი რამდენი ადამიანია ეგეთ, მე მგონი ბევრი არა. მე მგონი უფრო რაც ჩამოყალიბებული ადამიანი, რომ ხელისუფლების პარტიას აძლევს ხმას თუ ოპოზიციიდან რომელიმე. ასე რომ, რა ვიცი, ნული. მეც ნული, არც იქით არც აქ. ხო, ნული. ეხა ყავს გირჩი 36, რომლებიც ყველაზე უფრო აქ მითხრა რომ პატარა გადახვალა გავაკეთოთ, რომ კომენტარებს ცალკე არ წავიკითხავ და წინაზე რაღაც ეწერა, რომ ნიკომ როგორ ჩანს ისაო არა engagement-ისთვისო ცდილობს რომ გირჩი ახსენოსო და აბსოლუტურად მართალი იქნებოდა რომ არა რომ ეგ უკვე ცადე ერთხელ რომ ამაზე ვილაპარაკე რაღაც სპეციალურად წავკბინე გირჩი 36-ს ვიცოდი რა რომ მათი მხარდამჭერები არიან snowflake-ები და პატარა რაღაცა ისიც კი შეხებათ განსაკუთრებით აღიზიანებთ ხოლმე და მე ვთქვი რომ აი ცოტა პატარა წავკბინე მე მოვა ეს ხალხი engagement-ი გაიზრდება და ორა ნახვები დაიწერება engagement-ი გაიზარდა იმიტომ რომ მას მე ორი ტიპი ხო დროდრო წერს ხოლმე და მაგინებს არა ანუ ძალიან ჩართულები გირჩებს გესტრია. ანუ ლიტერალი ორი არა ერთი ამ არა, ნუ მეორეც იყო. ანუ ხანდახან ვიღაცა და მომწერს ხოლმე და არ საიდან მაგრამ მეგობრები იქნებიან და იტყვა დღეს არ ვცალია დღეს შენაგინე. მაგრამ იმის თქმა მინდა რომ სიამოვნებით მაგ ხრიკს ჩავატარებდი, მაგრამ არ მუშაობს. ან ნახვებზე არა ისახება ხოლმე. და ახლა უბრალოდ კაი ხალხის კვენა და გაღი ხო ვატყობ რომ წყინდ და ამიტომ ვცდილობ ხოლმე რომ აღარ ვაწყენინა. ყველაზე უფრო აგინებ და წყინთ, არა? არა, ვაგინებ, რას ვაგინებ, რატომ უნდა ვაგინო, მაგრამ უბრალოდ მიყურს ხოლმე რომ უჩივია. ეგრე არის. კახელს უჩივია, ეგრე აიკომის დივნა დანიშნეს ამეგრელოში და უჩივია რომ მოგვაშორე ეს კაციო, დაიბარეს რა ხდებაო. ხორი შენ გიყვები? იყურებ კაცო. რა ხდებაო ხო? რა ეცეო რა ვაგინებ და წყინთო რა.
გაუკვირდა. ხო და არა, არ ვაგინებ, არ წვით უბრალოდ რაღაცა მგონია რომ ხელი კანი აქვს ხოლმე წავე. ეს არა თვითონ პოლიტიკურ პარტიის წევრებზე არ ვამბობ, მათ ფანებზე რომლებიც ვაგინებ ხოლმე. აი დონო, კაი მოიცეკეთ ნახოთ. ეს მოძრე მოგწოთ. რამე გადავაჩინეთ ეკოლოგიამ, გლობალური დათბობა გაჩერდა ამის გამო. თუ მანქანები გამოჯობესთ და თუ ყველა გადავჯექით Mercedes-ებზე და ბედნიერებით დავდივართ ძვირიანი მანქანებით. არა, ისევ ღარიბი ადამიანები გავწეცეთ, ხო? აი ეს იმიტომ მოხდა, რომ რამდენიმე კონცეფტთან დაახლოებულ ადამიანმა ბიზნესი აეცხა და ამით ფული ეშოვა. ეს არის მთელი ამბავი. გააფრენეთ 31, 26 ოქტომბერს და ჩვენ გავაუქმეთ ტეხასმოდ. თქვია რომ ხო? ეს აი ზუსტად ის შემთხვევა არის, ნიკო, რომ აი არჩევნების უშუალოდ აი რამოდენიმე დღით ადრე რომ შეიძლება გაიჩინო ახალი ამორჩეველი. ეს იმის მცდელობა არის. იმიტომ რომ ესეთი წერტილოვანი მნიშვნელოვანი გზავნილი არის, ხო? აი ტექდათვალიერება, რომელსაც ბევრი მსგოლი თulis და ბევრი ადამიანი თulis, რომ არის მხოლოდ კორუფციის წყალოდ ყვილად გადახდილი ფული არის და მოკლედ, თან ქონდა პერიოდი, როდესაც გაუქმებული იყო და აი რო ვთქვათ, რომ რაღაც მართლა ან გარემოზე ზემოქმედება ან ტექნიკური გაუმართავობის გზამო ავტოკატასტროფების შემთხვევა რადიკალურად იყო მაშინ გაზრდილი და მერე შეიცვალა არ არის. ანუ სწორი გზავნილი არის. დავაფასოთ ასევე კრეატიულობა უკან გაკეთებული ხო ისა შეუძლია პატრიოტ ალიანსმა ისწავლოს ამათგან რაღაცა რომ გაკეთებს რა ნათელი ფერებია ზის ადამიანი გელაპარაკება არ აქვს მნიშვნელობა ეთანხმები თუ არ ანუ მე კი მაგას ვამბობ თქვა თუ ესე შეხედავ ვიღაც ტიპი ხარ ჩემთვის აი ეს ცოტა როგორ ის არის ზა ჩემ ნამპალიტიკა ამომრჩეველს ვაყენებ ამ შემთხვევაში ეს რომ ჩვენ არ გვინდა პოლიტიკა, მაგრამ აი ძიტე ხას მოტრი ნახე საქმეზე ვლაპარაკობთ და ამ შემთხვევაში თუ აი ვიღაცას ეს ევროპა არა ევროპა შენ სისხლიანები და მათ თქვენ ნახე ჩვენ საქმეზე გელაპარაკებით რომ ტეხას მოტრი არ გვინდა გავაუქმოთ იქ ხო მაგრამ აი ტეხას მოტრი ეგეთი პრობლემაა არის რომ აი შეიძლება რომ ამოჩევენ მოდი დავთვალოთ მოდი დავთვალოთ რამდენი ის არის სატრანსპორტო საშუალება მოძრაობს აბა ქალაქში რო გადიხარ და დგას ქალაქი ხო? ეგრე არ არის ძალიან. იცი როგორ არის ქორი რო. ამის გამო მასობრივად ხმები მოემატება და რაღაცა მიაწყდებიან ალბათ არა, მაგრამ მე წარმომიდგენია ვინმე, ანუ ერთი ადამიანი, მაგრამ მეტიც რეალურად, რომელიც ამას შეხედავს, ჯიმის ვეთანხმები და იტყვის რომ ბიჭო ხო რა ვიცი. არა, ასე მეორე ეს არის ერთად შიმშილობა რო არის მაგას უშველი და ეს ეხას მოსა. არა, არა შიმშილობას ვერ უშველის და ესენი გამკეთებლები არიან. აგურე ასეთი აი მსგავსი ისა დანიშნულებით ჩაწერილი სხვა ვიდეოებიც აქვს არა ტექსტათვალიერებაზე სხვა რამეზე იქ მანქნებს ამბობს მაგრამ ახლა დიდი დანაშაული ეგ არ არის ახლა ვაფშეთ არის მაგრამ ხო ნუ ახლა გავუტაროთ და ერთი ისა მე ვფიქრობ აი დიდი ის აქვს პოლემიკა გაჩაღებული გირჩის მხარდამჭერებიც ებძვიან აი სადაც გირჩის წევრებს ლიდერებს იწვევენ ხო და მე ჟურნალისტებთან კამაჩი შედიან ხო მერი აქვს თხოლმე გამოხმაურება ძალიან ნეგატიური რომ ჟურნალისტებსო რაღაც ჩახვეული აქვს თუ არაცლიან საუბარს და მოკლედ არაძლევენ საშუალებას რომ თავისი იდეები გაავრცელონ და თავისი პოზიცია ნათლად წარმოაჩინონ. იცი რა არის? აი სულ მიდიან იქამდე, მალევე როგორც გიწება ინტერვიუ, მალევე მიდიან იქამდე რომ აი ეს არ არის ჩვეულებრივი არჩევნები და აი ეს რომ რუსული მთავრობა ხო, რუსული, როცა რუსული მთავრობა ყავს და ცდილობს. იმას ფრაზას იმეორებ, ხო, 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 როცა, ხო, აი ეს ესეთი არგუმენტით ეუბნებიან, რომ აი ჩვენ ყავს რუსული მთავრობა და ეს რუსული მთავრობა კიდე უფრო რუსული შეიძლება გახდეს და საერთოდ გადაკლაპოს და რა დროს აი ასეთ რა თემებზე ლაპარაკი არის და იმათ როგორ უნდა როგორ შეიძლება შეუკრა კოალიცია და მოკლედ აქ ჭედა და მართლაც ახლა ეს პრობლემა არის, როდესაც გადარჩენ არ გადარჩენის ამბავი არის, აი ესეთი მესიჯები შეიძლება ვიღაცისთვის გამომართ ლებელი იყოს, მაგრამ ერთი მეორეს არ უშლის, მოკლედ. მე მგონია, მაგ გამორჩეულს არ კარგავენ, იმიტომ რომ ჩემი მხრიდან, ანუ მე როგორც გავიგე ამ მთელი მარტო ამ რეკლამიდან კი არა, გირჩი 36-თან დაკავშირებული აურზაურის შედეგად, გირჩი 36 აპირებს, რომ თუ გადალახეს 5%-იანი ბარიერი, რისი თეორიული შანსიც არის, ანუ არ ამგონია, მაგრამ ნუ გამორიცხულიც არ არის, ძალიან შორსაც არ იქნებიან, ასე მგონია. ამ შემთხვევაში შეკრავენ კოალიციას ქართულ ეკონომიკაში თავის პირობებს წამოაყენებენ. ეხლა თავისი პირობები ეროვნული ბანკის გაუქმებაზე არავინ არ დათანხმდება იქ, მაგრამ შეიძლება ვთქვა, რომ აი ცოტა ტექნათვალიერებო დაუპირდით ხალხს და გაგვაკეთებინათ. აი კამათიც მაქედან მოდის, რომ არის ეს ტოლფარდი პრობლემა, აი ამაზე. ეგ მერე თან ამჩელმა თავის გაზეთში. ხო, უყურე როგორი რაღაცა იყო, ანუ მე როცა ვთქვი, მე მაგინებდნენ კომენტარებში, რომ ჩემთვის არც კვოტირების გაუქმება იყო, იმ ხელა პრობლემა, ან ყოფნა ან არ ყოფნა, რომ შესულიყვნენ კოალიციის გირჩისთვის იყო, იმიტომ რომ რა ვიცი, იდეოლოგიურად მათთვის აი მთავარია, რომ რაც თვითონ უნდათ ის გაკეთდეს და შეე
ეკრებიან სხვებსაც და რომ მაგას გპირდებიან და თუ მოგწონს ეგა მიცემ ხო და არგუმენტი რომ რატო შეიძლება ხო ორივე არისო მოკლედ აქეთ მხარეს ოპოზიციის состаვი და იქით მხარეს კონცების состаვი ორივე არის რუსული ხელისუფლება და აი რუსული ეს მეტაფორად კი არის მეტაფორად იყენებენ ანუ რუსული იმ თვალსაზრისით რომ ყველა ერთპიროვნული მართველობა და აი სისტემა როგორიც არის საქართველოში წლების განმავლობაში იყო და ახლაც არის აი ამას უწოდებენ რუსულს და მე მგონი აქ ჩვენ უკვე განსხვავებული სიტუაცია გვაქვს როდესაც ეს რუსული არც მეტაფორა და შეიძლება ბუკვალურად იყოს რომ აი რაღაცნაირად ასე ეფისნაცვალივით ნამესტნიკივით რაღაც რუსეთის გაგრძელება იყოს და ამ შემთხვევაში ხო აი ტოლობის დასმა ძველებთან და ახლებთან და აი ეს ოთხი პარტია მაინც ერთია და რაღაცნაირად ცოტა უხერხული არის და არასტაბილია აკეთშენი ის იყო ასე ვთქვათ გადახვევა რომ რუსული ხელისუფლება დღეს ის სიტუაცია გვაქვს რომ არ არის უბრალოდ მეტაფორა და მართვის ფორმა არ არის აა ბუკვალურად ოთხაში ჩემი აზრით თან გასწერ. ხო, მე პლუს დავუწერ. მე პლუს დავუწერ, იმიტომ რომ პატარა პარტია და ახერხებენ იმას, რომ სალაპარაკო, ახლა მეტი არის მათზე ვიდრე თითქოს ინგლისურად არის ესეთი გამოთქმა punching above their weight, ანუ უფრო ირტყმეინება ვიდრე წონა აქვს. თავის წონით კატეგორიაზე უფრო მეც ახერხებს და დვალიშვილი. შევცოოთ 22 წლიანი ნაცკოცური რეჟიმი. 100% სუფთა პოლიტიკური ძალა საქართველოში. ერთადერთი პარტია, რომელიც სრულად ხალხის მიერ მართულია პარტიის წესდები. თუ დაპირებებს არ შევასრულებთ, გაგუშვებთ სახლში. შეცვალე საქართველო. აი ეს გავში. მე მომეწონა შეცვალე საქართველო, რომელიც გვეუბნება, რომ თუ დაპირებებს არ შევასრულებთ, გაგუშვებთ სახლშიო. საერთოდ ვინ არიან, არავინ არ ცის და დაპირებასაც არ გვეუბნება, რის დაპირებას. დაპირებებს არ აკეთებენ და ამბობენ, თუ დაპირებები არ შევასრულეთო, რომელიც არ გაუკეთებიათ, გაგუშვებთ სახლშიო. ერთადერთი ამაზე მაგაც საიძე შევედნენ, რომ მაინტერესებდა ვინ იყვნენ. მოთქი სახე რატო არ ჩანს? შევედი ჩამოსხროლე და არავინ არ მეცნობა და ამ პარტიის ლიდერი ვინც არის, მისი სივიწავი კითხე, იმიტომ რომ სხვა საქმე არ მქონდა, არაფერი იმ წუთას სხვა საქმეც მქონდა, მაგრამ ეგ უკვე მნიშვნელოვანი იყო და ერთ-ერთი ბოლო მიღწევა არის, რომ 1200 წიგნი წავიკითხეო ბლინკისტის მეშვეობითო და ასოციო სრულათო. რაც ძალიან კარგია, ანუ ბევრი წიგნი არის, ზოგი მოკლეში ნარსი იცის, ზოგი დავიდან ბოლომდე აქვს აკეთხული. რაში გამოგვადგება ეს ამომრჩევალს, არ ვიცი, მაგრამ ხო, უყურე 22 ნაცკოცურიო და იმათი სისხლიანი 9 წელი, ამათი 12 წელი 2012-ში ავირჩიეთ და 9 + 12 21. 22-ის ეს 2-1 წელი საიდან მომოდეს? აა, აი დაამზი. ხო, და უყურე არის ამაცა. ხო, უყურე როგორი რაღაცა არის 100% სუფთა პოლიტიკური ძალაო. ანუ 100% სუფთა პოლიტიკური ძალა. თუ პოლიტიკურია 100% ნიკო. მე მგონი 100% სუფთა. სუფთა. არაფერში არ არიან გარეულები. მე დარწმუნებული ვარ, რომ არც კორუფციულ გარიგებებში არიან შესული, არც მოსამართლებზე ახდენენ გავლენას. ეჭვმაქ რომ მათი დავალებით სუს არავინ არ უცემია და არც არავისთვის არ და ანუ მათ ქრის უფთები არიან. ხალხის ხალხი პარლამენტში ხო არ დასამახსოვრებელი ისა. ესე აქვს ხალხის ხალხი პარლამენტში. ვოთ. ესე ამბობენ ბოლოს. ხალხის ხალხი პარლამენტში. აი ხალხი თუ დაპირებს, აი სანამ მიტყვიან თუ დაპირებს არ შევასრულებთ, სახში გაგვიშვიო, მანამდე ამბობენ ხალხის ხალხი პარლამენტში. ოკეი, რას დავწერდი ამათ? მინუსი. არ არის რაღაც მეტი ექნათ. თუ არც მთავრობის კორუფცია მოგწონს, არც ნაცების მომრუნება და არეულობა გინდა, არც ხაზარაძე და მელახშეები, მაშინ გააფერადე ნომერი 20. თავისუფალი საქართველო. კახა. ქართველი. რა შეიძლება და ბატონი კახა დამჯდარი. ასევე სადმე სხვა. სხვა ხო აქ ამას. ну ახლა რამდენი ხوار მოვინადირებს არა ის უფრო კარგი იყო იქ ფასები რო აქ ნიკა ა ის მეორე იმაშია ფაილში და იქაც ხო და იქ შევაფასოთ ეს გამოვტოვოთ მოდი კვატრე ეს ძალიან ესეთი მოკლე იმის მოკლე მოკლე იმსახურებს კეთილდღეობას და არა ოცნებას კეთილდღეობაზე დღეს შედგა ეროვნულ ძალთა დიდი ეროვნული ჩვენი შვილების ქართული მომავალი საქართველოს პატრიოტთა ალიანსი აი იმსახურებს კეთილდღეობას და არა ოცნებას კეთილდღეობაზე. აი საჩაურტყანი ხო არის. ოცნებას ჩაურტყა, როგორ არ დაინდო. აცრად გააკრიტიკა. გააცამტვერა. და ბოლოსში გვაქვს ორი მოძრაობა ტრიბუნა, იუთის საქართველოსი ნათელი მომავლისთვის. სამართლიანობა და კეთილდღეობა მიუწვდომელი გახდა საქართველოს მოქალაქეებისთვის. მოდი და გააფერადე 21 ნომერი, მომავლის წვენის იმედი. ეს კაცი ვინ არის ჯემი შეგეცოდინება თუ სახეზე მეცნობა ბატონი დავითი არის დეპუტატი ყოფილი ოცნებაში
ოცნების იდან იყო და მე დატოვა ისა ოცნება კი ისა იყო მერვე მოწვევის პარლამენტის წევრი 16-დან 20-მდე. ოკეი. და ეხლა რა შუა ტრიბუნა რა არის? ხო, ეხლა რეკლამა ვნახეთ, ეხლა უნდა ჩანდეს რა შუება, მაგრამ ვერ მივხვდი. ხო, ხო, არა, მე მინუსი. სალაპარაკოც არ დაგვიტოვა მეორე. ხო, არაფერია. მოდი ეხლა ვიდრე შემდეგ იმას ნახავდით, ცალ-ცალკე რაც ამ ჩამოწერელი იმას შევხედავთ. უფრო დიდვანები, ასე ვთქვათ. უფრო დიდვანები, ანუ აქა გვაქვს უფრო ხორციანები, რაც არის ოცნება ლელო და ახალი, რომელი ოცნებად დავიწყოთ. იქ 21-ში მოდი და გააფერადე ის 21 ნომერი, შეიძლება ამ ინტონაციითაც წაიგითხე. მოდი და გააფერადე, აბა. როგორ გინდა? ა ეს არის. მოდი და როგორ გინდა რომ გააფერადე? ეს ოცნების ის არის? ეს არის ოცნების ის კლიპი, რომელიც გახდა საჯილდაო ქვა თუ დაპირისპირე მეტრომ რო არ გადაიღო ოღონდ მაგას კორპორაციები დაიშალა მაგის კორპორაციები დაიშალა ამის გამო ღირ დაკია ნახოთ საქართველო 17 საუკუნის წინ ქრისტიანდა მას შემდეგ ჩვენი ისტორია ქრისტიანული და შესაბამისად ევროპული იდენტობისთვის განუწყვეტელი ბრძოლა დღესაც გვიწევს უკომპრომისო ბრძოლა ტრადიციული ევროპული ფასეულობებისთვის გვიწევს ბრძოლა მშვიდობისთვის ღირსებისთვის და კეთილდღეობისთვის ჩვენ ვართ უძველესი კულტურის ქვეყანა ამაყი და ღირსეული ხალხით სწორედ ღირსებამ შეგვინარჩუნა სახელმწიფოებრიობა 1000 წლეულების განმავლობაში და ამ ღირსებით უნდა შევქმნათ დამოუკიდებელი საქართველოს ნათელი მომავალი სიყვარულია ერთადერთი გზა რომელიც ერთიან და გაბწყინებულ საქართველოსამდე მიგვიმანს. რადგან მტრობით დანგრეული, მხოლოდ სიყვარულს უშენებია. ასეთი საქართველო არის ჩვენი ქართული ოცნება, რომელიც აუცილებლად ახდება. ეს არის ChatGPT-ის გაკეთებული რაღაცა, იმიტომ რომ არის კადრები, ანუ მართლა ChatGPT-ის გაკეთებული კი არ არის, მაგრამ ხო იცი აი რაღაც ტექსტს რო წაიკითხა, ან ვიდეოს რო ნახავ და AI-ის კვალი რო ეტყობა, ანუ თვითონ შთამბეჭდავია, რაც ზევით დროშა დაფრინავს რაღაცა შევა, მაგრამ არაფერს რო არ გიტოვებს. AI მაგიტო არ მიყვარს, ანუ ხელოვნური ინტელექტის შექმნილი ბჭყალებში ხელოვნება, მუსიკას აწერინებს ხოლმე ზოგი ტექსტს აწერინებს. თუ რომ ნახე რა დაწერა ChatGPT-მ, ეს გუსტავ ინტელექტი. ეს არის რაღაცა ისეთი რა არის ხა ეს? ამის გამო არ ღირდა მეტროს კი არა, იმისი ტრავაის დახლას არ ღირებოდა ამის გამო. ხო. თალარი ბოდიშ ეს არის ერთი წამი მინდა ხაზგასმით თქვა რომ ეს ხუმრობა წინასწარ არ მქონია მოფიქრებული და რო დავიწყე მაშინ მე მივხვდი რომ ეს არც არ მივიდოდა არავშენს რა ჯიმის ეგეთი ხუმრობებით ვერ გააკვირვინე ჯიმის კარგად გამოსდის ხო თალარი პრობლემა ის არის რომ აი აქ მოდის ესეთი სიმშვიდის რაღაც მწყაზარობის კეთილდღეობის აი რაღაც ჰაერონების ის და სრულიად საწინააღმდეგო საარჩევნო კამპანია ხო არ ვიცი ეს რაღაც სეგმენტზე მუშაობენ ალბათ ხო შეიძლება ესე თორე სულიად წარმოუდგენელი ვიზუალური ესთეტიკური ნამუშევრები გვაქვს ნანახი ქუჩებში და სხვა ტელეარხებში ხო ეს ერთი მთავარი პრობლემა რომ ამოვარდნილი არის ეს რა ვიცი იცი რა მან შეგეკამათები შეიძლება ამოვარდნილი არ არის და გათვლა იყოს ასეთი რომ რაღაც სეგმენტისთვის იყოს სისხლიანი დანგრეული უკრაინა და სისხლიანი ქართველები თუ რა ვიცი რა თქვია და მეორე სეგმენტისთვის სტაბილურობა კეთილდღეობა რომ ხო და აი რაღაც აი ესე არის ხო რაღაც აი მექანიკურად არის შეიძლება იყოს ამ ხელოვნური ინტელექტის აი მიცეს რაღაც აი პოზიტივის სიკეთის სინათლის გამომხატველი სიტყვები და ამიწვი ამით რაღაც ტექსტი და გადამიღე რაღაც კადრები მომიგროვე ხო თორე აი სრულიად რასაც ამბობენ რაზეც დგას დღეს ქართული ოცნების პროპაგანდა იმის საწინააღმდეგო არის უყურე და თან არასწორია აი ღირსებამ შეგვინარჩუნა სახელმწიფოებრიობა ღირსებამ კი არა, ხო ახლა ღირსებას რატო ამბობენ? ღირსებით იქითო ბრძოლამ, თავისუფლების წყურვილმა, თავისუფლების სიყვარულმა. ეს არა, არა, სიტყვაზე ვამბობ. ჩემი დიმონტო ვარ. ვაი ნუ ხო ჩი? რა ნუ ეგ ის არის, ღირსებას რო შეეძლო, აბა მომიგინდა. ხო, კიდე. და ისა
უკვე როგორი რაღაცა მტრობი დაგრეული სიყვარული და რაღაც გაერთიანებაზე ლაპარაკობენ, ხო? აი სიყვარული, ნათელი მომავალი, დამოუკიდებელი საქართველო, გაბწყინებული, რა, რა სტრობას დაუგრევია სიყვარულს უშენებე და სრულიად მთელი მათი პროპაგანდა დგას გახლეჩვაზე, რომ ვინ ჩვენთან არ არის, ის ჩვენი კი არა საქართველოს. ბოლო დღეებში მაგათ სატელიტებს სათქმევენ, რომ ამორჩეველი დავიჭიროთო და მე კობახიძეს ხარ ხომ ამორჩეველს ხარ დავიჭერთო, მაგრამ ეს რა აბსურდია, ვარ უთხო. ხო, აი ეს ვატო შაქარაშვილი და აი გულის გამხეთქავი არის ის ამბავი. ხანდრა ვარ აი ვატო შაქარაშვილი, გელა ნიკოლაიშვილი და აი და უფრო ჯოჯოხეთში მოხდა. ანი ხო ახლა იქ ჯოჯოხეთში მოხდა კიდე ეს არის, ანუ აქარ დავიჭერთო. წევლა მოსულა, მაგრამ ეს აი რაღაც ესე იგი იფიქრეს ერთმანეთს ეჯიბრებიან, ვინ მეც სიგიჟეს იტყვიან და აი რაღაც ოპოზიციის კოლექტიური ნაცების საკითხი, აი ახლა უკვე სად მიდის ის ალუზია, საბოლოოდ გადავჭრათ, ხო? ბოლოს მივლენ იქამდე, რაღაც საკონცენტრაციო ბანაკები ავაშენოთ და მე ან ხუთავი გაზით გავლოთ, ან რაღაც ის სტერილიზაცია ჩაუტაროთ, იმიტომ რომ ახლა დღევანდელი ნიკო ნაც ვინც აძლევს ხმა კოლექტიურად, ის ხო ნაცი არის, მაგრამ ნაცი შვილიც ხო ნაცი იქნება და რაღაცა და რაღაცნაირად ხო უნდა მიეხედოს ამ პრობლემას, ხო უნდა დასრულდეს. ანუ ეგ არის, მეორე მხრივ შეიძლება გარშემო შენ რაღაც მავნებელი ყავს გვერდზე და არ უთხარი ხელისუფლებას ტიპმა ქორძე შემოაფერა და რაღაცა არასწორი და ეხ გავატაროთ ესე. ბატონ შაქარაშვილი მახსოვს რაღაც ჯერ კიდე ოცნებასთან რო იყო, არ ვიცი ზუსტად რა იმით, მაგრამ ოცნების კოალიციის წევრი იყო. კადრი არის მოკლედ ეს დრო ბიძინაივანიშვილმა სიტყვით გამოსვლა და გასრულა. ყველა ტაშ უკრავს და ეს ღირსებით. ღირსებით. ეს ისეთი როგორი სახეა, ხო? ღირსეული, ყველაზე ის, აი ეს გამოირჩევა რო. მაგრამ ბატონ შაქარაშვილი მახსოვს გავრილოვის ღამეზე რო შევარდა რო გადადგეს ეს ოცნებაო და თუ ეგ არისო, ეგ იყო. ასე კადრები აქ უყურე რა არის ფონა და მას გავუშვებ ხო შეიძლება რომ ჩავსვა კი კი შეგიძლიათ ჩასვა მე ფონა მონტაჟის დროს რა ვიცით რა მამოკანდინარაძის განცხადება საზოგადოებამ გავრილოვი საქართველოს პარლამენტიდან ისე გააგდებს ქართველი ხალხი ირაკლი კობახიძეს და ქართული ოცნების საპარლამენტო გუნდს პარლამენტიდან იმიტომ რომ მე არ ვიცი ხა მე მათ ღირსებაზე დიდი წარმოდგენა აღარა მაქვს დიდი ხანია მაგრამ თუ რამე ღირსება შერჩენიათ თუ რაიმე საერთოდ ამ ქვეყანაზე ახსოვთ ამ დარბაში ისინი აღარ უნდა შევიდნენ. ფონად გამოყენებული არის ის რეზოლაგიძის მუსიკა, ის ბინდისფერია სოფელი, აი ეს მიხა ხელაშვილის ლექსი, აი პეტრე გრუზინსკის დამუშავებით და ჩამატებული არის ის, აი რასტრობას დაუნგრევია ბოლოს ფრაზათაც რო აქვს, ხო? სიყვარულს უშენებია. აი ეს მიხა ხელაშვილის ეს ბინდისფერია სოფელი ლექსი. მიხა ხელაშვილი იყო შეთქმულ კაკუცას რაზმის წევრი, რომელიც 1000 ხო ომი უნდა და 1924 წელს ისა მოკლეს და მოკლედ აი იმის იბას რაღაცნაირად იმ კაცთან რომ მიდიხა რა ფიქრებით, გონებით, მუსიკით, რაღაცით და სულ სხვა რაღაცას აკეთებ მთელი შენი ეს რა ვთქვა 12 წლის განმავლობაში. ხო და ეს ხო ეს ზემოთ რო იყურებიან ხო ეგეც ის წინა იმის გადამღერებასავით არის რაღაც შეიძლება ვთქვა რომ იქ რეპლიკა არის იქიდან იქ რომ ის მურმალებანიძის ის რო არის ჩემი მოდი წელზე შემოხიოთ იქ იქაც ხო ესია დრონი დაფრინავს და ზემოთ უყურებენ და ხელს უქნებენ თავარი მინუსი აქ კიდე ის არის რომ არც ერთი ლიდერი არა ჩანს ნიკო და უყურებენ ამ დროშას რაღაც ფრინავ ხალიჩასავით რო დაფრინავს და ესეც რა აზრია ჩადებულიო შეიძლება მე მგონი რაღაც ეს არის მინუსი ჩემი მხრიდან. წინა რეკლამას ნული დაუწერო, თქვა, ეს არის აშკარად არავის არ მოეწონება. არაფრად არ ღირდა არც თავისი თანამშრომლების გადაკიდება და ეს უბრალოდ ცუდი გაკეთებული კლიპი არის. არც მესიჯი ჩანს მაინდა-მაინც, არც და როგორც ჩანს მართლა ისე იყო, რომ ხალხმა არისო და რას იღებდნენ და რაღაც სხვადასხვა უბრალოდ გადაღებები არის შეკოწიწებული ერთად. ბოლოში რო არ დაეწეროს, რომ ქართული ოცნების რეკლამაა და ხმის გარეშე რო უყურო, იქნება რაღაც ჯენერიკ, როგორც იტყვიან, რაღაცის რეკლამა, ნებისმიერ რაღაცას დაასო. ტურისტების მოსაზიდად, ახლა ხო ხო თვლის მოსაზიდად. ტურისტების მოსაზიდად, ტურისტი უბრალოდ იმას ტექსტი შეიძლება ცოტა დამამძიმებელი იყოს ტურისტის ახსაკმელად, იმიტომ რომ რაღაცის ის, მაგრამ აი ეს რაღაც კარგი ხალხი, კარგი ქვეყანა ლელო ნახოთ ახლა კაი გრძელი რეკლამაა რომელიც მათი Facebook-ის გვერდიდან ჩამოტვირთე. წავედით. საი. დასავლეთ ისკენ. Oh,
აუცილებლად უნდა წავიდე. შეკითხვა მაქვს. ეს ხელთათმანები რა დიდარი ხალხის ბაზარია? ანუ მუსტანგზე რო ხარ, ის ხელთათმანი უნდა გეკეთოს თუ რატო უკეთე ამ ხელთათმანები? მე მგონი ის არის რაღაცა დიდრების ბაზარია, რომელიც ჩვენ უბირ ხალხს არ გვესმის. რაღაც მანქანებს მოყვება ხოლმე ხელთათმანები. აა, ისეთ შეიძლება ყავის. რაღაც ხელთათმანებს, რაღაც მანქანები მოყვება, ნიკო? არა, ეს უბრალოდ ხელთათმანი კი არ არის, მინა ამ მანქანისთვის ხელთათმანია, როგორც ხვდები, არ ვიცი. ჩაი როგორ ჩვენ როგორ ქვეითად მოსიარულეა. ქვეითად მოსიარულეა. ხო, შენს არა? მანქანა ხო შეიძლება წავიდე არჩევნებს. ეს მაგრამ ბავშვები ვიდეო ანუ შეიძლება და სასაცილო ყოფილიყო, მაგრამ ბოდიში მამუკას ხაზარაძის ბანკანის ნომერი მართლა L999 ლო არის? L999 ეწერა. გააპირადე ნომერი 9. ერთად წავიდეთ დასავლეთისკენ. გააპირადე ნომერი 9. ერთად წავიდეთ დასავლეთისკენ. შენ რა გახსენდება ნიკო 9-ზე პირველი? არა, არა. 9 მუხა სოფელი. მართლა 9 წყარო? მე ვიტყვი მე რე ბოლოში. შეფასებს. იცი რა, ამისი. კაი გიძელი რეკლამაა, რომლის მთელი არსი არის აგებული, აუ რამდენიმე რაღაცა ხდება და არც ერთი არ მომწონს რაც ხდება. ერთი არა. ნახვით აქ კარგად Facebook-ზე რო შევედი, სადაც ახლა დავეჯახებით ერთმანეთს გული მიგცეს. რა ბანჩი? შენ და შენ ჩემზე და ჯიმი ჩემზე ხო არა მოგწონს? არა, ნიკო და მე უბედურად და დღეს მე ან ნიკო იქნება ან ჯიმი. იცი რა, ძირითადად რაც დავინახე აქ არის ერთი მთავარი ხაზი, სიტყვების თამაში რო წავედით დასავლეთისკენ და მიდიან დასავლეთ საქართველოსკენ, რომელიც არც განსაკუთრებულად კრეატიულად მეჩვენება და არც ვერ ხვდები რატომ მიდიან დასავლეთ საქართველოსკენ, მაგრამ იმიტომ რომ დასავლეთი ქუთაისი გავიარეთ, ანაკლიაში ჩავედით. ფიზიკურადაც იქით არის დასავლეთისკენ. მისმის, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში გულისხმობა რომ საქართველოს დასავლეთისკენ მივდივართ, არა? რომელიც საქართველოს დასავლეთი არის დასავლეთი. ხო, კახეთი არ არის დასავლეთი? ჰა? კახეთი არ არის დასავლეთი? კახეთი აღმოსავლეთია. საქართველოს აღმოსავლეთია, მაგრამ ჩვენ ხო ყველანი დასავლეთისკენ მივდივართ. კი. მაგრამ აღმოსავლეთი თუ წახვალ დასავლეთში ძალიან შორი უნდა იარო რომ დასავლეთში მოხდებინე. ანუ ხო, გავიარეთ. რატო აправებ არ ვიცი, ანუ მე ერთი ხადია სიმღერა არის შესრულებული ისე როგორც უნდა იყოს. სიმღერას რა ქვია, იცი? რა? ძმები. ოკეი. ხო, აი ესეც ხო არის, ესეც მნიშვნელოვანი არის. ესეც მნიშვნელოვანი, მაგრამ არა, აი გეტყვი რა თქმა მნიშვნელოვანი. ერთამ დავამთავრებ მას. ანუ ეს არის სხვადასხვა. აქედან პატარა იმების ამოჭრა შეიძლება, ანუ როგორც ხვდები, ეს არის ხოლმე რაც რასახელი ქვია, არ ვიცი, მაგრამ უფრო გრძელი რეკლამა, რომლიდანაც შეიძლება პატარ-პატარა მონაკვეთები ამოჭრა და ისე გაუშვა ხოლმე. ამ შემთხვევაში დაკათო რა. დაკათო. ხო, ქართულად რა ვთქვათ? მაგრამ ბაჩუ. მაგრამ დაკათე ბაჩუ. იცი რა არის, რომ რეკლამა და ზოგადად ნებისმიერი პატარა თხრობის ნოველა იქნება თუ ლექსი იქნება. ხო, ყველა სიტყვა, ყველა კადრი, ყველა რაღაცა უნდა იყოს გამართლებული. ანუ რაღაცას აკეთებ. მაგალითად, კარზე რო უკაკუნებ სამგოს და გამოდი შენი პირველი არჩევნებია და ეს გამოდის და ეს აკეთებს. რა ხდება იქ? რა ხდება და ახალგაზრდები ვინ წელს პირველად აძლევენ, მაგათაც შეეხნენ და მაგათი საქმეც არის და ახსენეს ეგენი.
Okay, boomer, anu gonia ro es ragat moikhodeba, urats chems dirozis ro, chemi khma ak. Ara, rogor filmshi magalitad shentvis misageba, an shentvis natsnob ragatsas ro kheda, ra eso chemi ara. Me ekha fikris dros miukhti im katshi ragteba, on tavis tavat tsadi upro unda iqos, deda agvizebs shvils, ro adeki ar shenobze tsadi da is uke chatsmulia didi khania. Ki. Amas ekha miukhti me samenakhvis mere. Rats shats amtirdeba is ara. Uke tutonats video da aga, khori. Rats amtirdeba. Kho, me mesamenakhvis mere, tkon tavidan miukhti, tkon zliarebi khart. Mi mgonia ro ragats chota meti sheileboda azris chadeba garda imisa ro dasavleti, sakartvelos dasavleti tsari da dasavleti tsari. Da 9-ze ra gaxsendeba, 9-ze ma kherkheulze, cringe. Cringe. Biuletenshi 9 numeri ar gax. Upro cringe 9 lakhvari ro. Kho. მე რა არ ვფიქრობ ამაზე. ძირითადად ეს ხანომერე მივხვდი მაგას. ჩემი ეგეც სულელი არა ვარ, მაგრამ იმის თქმა უნდა, აი ახლა და უკვე რამდენი ხანია ლაპარაკობ მაგას, ესე იგი იმუშავა. ა გადაღებული არის რაღაცა ისე შთამბეჭდავად, რომ შეხედავ დაგრჩება შთამბეჭდილება, რომ ხალხმა იმუშავა, რაცა ის გააკეთა, მე მგონია რომ რამდენია წუთნახევარი თუ რაღაცა მეტი სათქმელიან სათქმელის უკეთესად ჩატევა შეიძლება ახა. მოკლედ, ანუ ის თქვი რაღაც. ხო. Музика Реваз Лагидзиса, музика гадасарева. Тексти Петре Багратион Грузиниса, хатрули фильми Нино, садац ай саундтреки არის და სულიკო გოროშინაძე მღერის და ай музика არის супер პოზიტიური, ай модис. ай რაღაცნაირად იქ ფილმი თუ გახსოვს, იქ სცენა არის ესეთი შავთეთრი ის არის, ფილმი არის, კადრი არის. ეს ჭდილების თამაში მზე შემოდის ეს ძმები და რაღაც ესეთი ის არის. აი თბილისის კარგი ლამაზი დილა არის იქ რაღაც ის მუხრანის თუ ბარათაშვილის ხიდიდან ხედი და ასე შემდეგ. ეს მუსიკა და ის არის გადასარევად შერჩეული. ერთი შესრულება ძალიან კარგი. მე ხო, მე უყურე რა არ ვიცი რაღაც სპეციფიკური არჩევნები გვაქვს. დიდი და მსხვილი მოთამაშეები ერიდებიან კადრში მოხვედრას. რო თვითონ იყვნენ მონაწილეები ამ კლიპების და მოკლედ პერსონაჟები იყვნენ. აქ ბადრი ჯაფარიძე, მამუკა ხაზარაძე ჩანან. პერსონაჟები არიან. გარდა ამ ბადრი ჯაფარიძე ვიღაც ბავშვებს რატო იტოვებს? ხო, ამაგასაც გეტყვი. მაგასაც გეტყვი. ხო, ასევე ჩანან, რაც ასევე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იმდენად დისკრედიტებული არის პოლიტიკური კლასი, რომ აი ესეთი კარგი ტიპები, მომღერლები, კულტურის ის თავს არიდებენ. ჩანს ამრიგო ჭოხონელიძე მერაბ სეფაშვილი მეძმაკაცე მხოლოდ ბატონ მერაბთან აკარი ხო მიხდი ხარე სიტყვაზე თამაშს დატოს მერანის იმღერა რო არის დატოს მერანი მღერის დაუძმაკაცო მხოლოდ ბატონ მერა ის ცინფესებში არა ძალიან მომწონს ეგა და ის უშიკიშვილიც ხო ეს კარგი ამბები რომ აი ეს დახუნძლული არის ცნობილი და პოზიტიური იმიჯის კარგი ადამიანებით და თვითონაც არ შეეშინდათ და გამოჩნდნენ აი ის ბადრი ჯაფარიძე რო იტოვებს მე დავრჩებიო ხო აი წინა კლიპში მამუკა ხაზარაძე იტოვებდა და ძალიან იღადავეს და იცინეს და ათასნაირი ის იყო მაგაზე გადავიდა ის და აი ეს რაღაც თვითკრიტიკაც მისასალმებელი არის რომ აი ციტატა მოიტანეს იქიდან ამჯერად ბადრი დარჩა მარველია რაღაცა ლელო სინემატიკ უნივერსალი რო კინა ის აირონ მენი თუ არა მაქვს ნანახი ამას ვერ და კი არა რამის კი არ ვერჩი ჩემთვის ეს არის უფრო აი სახელისუფლებო პარტიის რეკლამა არა ქართული ოცნების მაინდა მაინც მაგრამ აი პოზიტივი წინაზე რასაც ამბობდი რა რომ ზოგადად პოზიტიური განწყობა რომ მოდიოდეს უბრალოდ ორი წუთი ვნახე და რაზე იყო ეს კლიპი ერთი მესჯი მითხარი მთავარი რატო უნდა აი რას ეუბნება ამ მომრჩეველს 9 რატო უნდა შემოხაროს იმიტომ რომ დასავლეთისკენ მივდივარ იმიტომ რომ რაღაც აი იქი განაკლის პორტი არის მთელ საქართველოს ეხებიან გაერთიანებაზე ლაპარაკობენ დასავლურ კეთილდღეობაზე და ასე შემდეგ იქ დასავლეთისკენ ახლა აღმოსავლეთიდან როცა დასავლეთისკენ მიდიხარ ნიკო მთელ საქართველოს მოიცავ ნუ ახლა ეგრია რა ახლა ისა ბოლო წერტილი საქართველოსი რა არის ახლა იმ საზღურებში რასაც ვაკონტროლებთ სამეგრელო ანაკლია იმის იქითა მე რეიცება ოკუპირებული ტერიტორიები და თუ შარზე ხარ თქვი ძმა შარზე რო ვიყო ვიტყოდი რომ კახელები რატო დამიჩაგდეს თქო არ დაჩაგდეს სამეგრელო და აღმოსავლეთიდან წამოვიდნენ და ჩავიდნენ უშიკიშვილი კახელი არ არის და ენახი ჩანს და ამბები და ეს მიკროფონის დავარტყა და გასა აი ოკეი სკატან და ისა კიდე 9-ზე რა გახსენდება ცხრიანში დარტყმა ნიკო რა ცხრიანში შეაგდო გოლი და რაღაც ეგეთიც აუღებელი ესეთიც და ერთი მნიშვნელოვნად პოზიტიური პლუსზე მე ნულზე ან ჩემი აზრით
იცი რა ვატრაკებ, ანუ პლუს დავწერდი, მეც ვიღაცა შეიძლება შეხედოს და გასაგაიმეთ. ამ ჟანრში უკეთესი ახლა ამ არჩევნებზე არ გაუკეთებიათ მიგონი რა. Ну, ესეთი ნამუშევარია რა. იცი რა მართალი ხარ. შეიძლება ისე რომ მე ჟანრი არ მომწონს ზოგადად. ანუ არა კონკრეტულად ლელომ როგორც გააკეთა ეს ის არამედ აი ესეთი რეკლამები არ მიყვარს ხოლმე არც არავის. ამიტომ შეიძლება ჩემმა პირადმა დამოკიდებულებამ ამ ჟანრის მიმართ გადაწონა. კაი, მგონია რომ უფრო პლუსია ვიდრე ნული. პლუს გავაკეთო თავიდან. პლუსი. პლუსი. ეხლა ახალი ვნახოთ. და ვიდრე კიდე ერთის დაგჭაო რამდენი. ერთი ახალი ვნახეთ, როცა აი ეს 4 ლიდერი ისხდნენ და ესე ქონდათ ერთგვარი პოდკასტი დისკუსია რა არის მთავარი და ოქტომბრის ბოლოს ჩვენ არ ვაპირებთ უბრალოდ ხელისუფლების შეცვლას. ოქტომბრის ბოლოს ჩვენ მოგვაქვს ძირეული რეფორმები, რომლებიც ფუნდამენტურად შეცვლის საქართველოს ეკონომიკას. ჩვენ შევქმნით ეკონომიკას, რომელიც იზიდავს ინვესტიციებს და ქმნის შესაძლებლობებს ყველასთვის და არაერთეულებისთვის. ეკონომიკას, სადაც ადგილობრივი ბიზნესი ვითარდება და ქმნის მაღალ ანაზღაურებად სამუშაო ადგილებს. სადაც ცოდნა, გამოცდილება და მონდომება მეტად ფასობს ვიდრე პირადი კავშირები. სადაც ჩვენს უფროს თაობებს ექნება უზრუნველყოფილი ევროპული დონის ეკონომიკური უსაფრთხოება, შვილებს კი ევროპული მომავალი, რომლისკენაც ასე ისწრაფვიან. 26 ოქტომბრიდან ჩვენ გეგმავთ ფუნდამენტურ ცვლილებებს. ჩვენ მსოფლიოს ვაჩვენებთ ამ ქვეყნის რეალურ პოტენციალს. ცვლილება იწყება 26 ოქტომბერს. მომავალი შენ. კოალიცია ცვლილებისთვის ნომერი 4. ხო, ენერგიული იყო. ენერგიული იყო. ენერგიული იყო. სეგმენტებად იყო დაყოფილი, როგორც ასაკით, ხო, ასევე რაღაც იმებით საქმიანობის სფეროების მიხედვით და ყოველს თავისას ეუბნება. დაპირებები იყო, წარსულის ანალიზი იყო, ну, მოკლედ იყო რა, ლიდერებიც ჩანან. მე მაქრო, მე ვაიბი მომწონს, ანუ ეს რაც მუსიკა, ფერები, რაღაცა გაკეთებული კარგად არის, საქმიანი არის. მე არ მომწონს და ეს არ არის მარტო კოალიცია ცვლილებებისთვის, ეს ზოგადად რეკლამაში არის ხოლმე. პრობლემა არის, როდესაც რაღაცას ამბობ, თქვათ, აი ეკონომიკას შეცვლი. იმას ჭირდება ორი სიტყვით გამყარება. ანუ ის კი არა აუცილებლად კონკრეტულ დაპირებაზე ან რაღაცაზე კი არა ამბობ. ანუ მე დამოფრო, აი ჩვენ ყავს ეკონომიკის საუკეთესო სპეციალისტები, ამიტომ ეკონომიკა უკეთესი იქნება. თქვათ, ის რა ვიყოთ. მაწონი რომ მქონდეს რა, რომ ეს არის ჯანსაღი გემრიელი ეკოლოგიურად სასარგებლო და ბავშვებისთვისაც და მოხუცებისთვისაც კარგია. თითქოს კარგი ვთქვი ყველაფერი. ჩამოთვალე. მაგრამ გულში არავის არაფერი არ მოხვედრია აქედან, იმიტომ რომ ჯობია რომ ყოველთვის ერთი სარგებელია იყო და იმას გაუსვა ხაზი. ანუ რო ამბობ რომ ეს არის რაღაც ბუნებრივი და კარგია, ორი სიტყვით მოაყოლე ჩვენი ძროხები დაბოდიალობენ და ისევ წველით. ან რაღაცა რომ ამას ამბობ, ამითი ამყარებ. გამყარების მომენტი აქ არ არის და ამიტომაც უბრალოდ ეკონომიკა კარგი იქნება, ევროპისკენ სვლა ასე შემდეგ. მოკლედ ტექსტთან მე მაქვს გონია რომ არის ცოტა უსახური, რომ რაღაცა ჩეკპოინტები არის ჩამოწერილია რომ აკა ეკონომიკა რა რაღაც ვთქვით და გულთან ახლოს არ მოდის. ზოგადი ვაიბი როგორი გადაღებულია, ფერები რაღაცა. ხო, ოკეი. ხო, გეთანხმები? იცი რა არის? ალბათ აი როგორ ხატოლაპარაკობდი არ ვიცი. არის ეგ ხო, სიღრმეებში წასვლა, ანუ მეტი არგუმენტი და არის ემოცია, რაც დაგიტოვებს კვალს და როგორ ჩანს, რაღაცა უნდა დათმოდა. მოკლედ, ეს კლიპი უფრო მეც ემოციურად გიტოვებს რაღაცას, ვიდრე აი შერასაც ამბობ ანალიზის თვალსაზრისით, როგორს კითხვა როგორზე მას. ეს მეორეს არ გამორიცხავს კი არის, როგორი ემოცია არის. ხო, ბალანსი დარღვეული არის უფრო ამ იმის. უფრო თუ რაღაცა ეგ მოაქვს და რაღაცა ხო, მაგრამ ხო გიტოვებს იმას, რომ აი არიან საქმიანი ტიპები, რაღაც ცოდნა აქვთ, მკაფიო, მკვეთრი, რაღაცას კვირდებიან, რაც არის ცოდნა აქვს, მკაფიო, მკვეთრი მე არ მიტოვებს, მაგრამ ნუ არა, ნუ აი ესე თავდაჯერებული ტიპების ისა თავდაჯერებული ტიპების ერთობა არის კი. აი ეს ისეთი ისა მუსიკა, მესიჯები, ხედვები, აი ეს სეგმენტიზაცია, ყველაფერი არის ესეთი თავდაჯერების გამომსხივებელი, რომ იციან რა უნდა გააკეთონ. ანუ მე მაინც გულგრელი დამტოვა რა, აი რაღაცა უფრო ნული? უფრო უარყოფითი? არა, ნახერა შეასახმო, რომ იმისთვის ეხა ბოლოსკენ ვამბობ ამას, მაგრამ ნუ ყველაფერს თავიდან მე ხوار ვიტყოდი, რომ ერთი ჭკვიანი კაცის გამოთქმა, რომ ვერ გეტყვი, რომ რეკლამა კარგია, ის ჭკვიანი კაცი მე არა ვარ.
ვიდრე არ წავიკითხავ რის მიღწევა უნდა და თუ ანუ გააჩნია ამოცანა რა იყო იმის მიხედვით. ნახა არჩევნებში რა შეიძლება. ანუ ხმა რომ მოგცენ, მაგრამ მოცემულობა ხო გაქვს, როგორც თქვენ ცარიელ ადგილში ეს არ ტარდება, კონტექსტია რაღაცა და ამიტომ შეიძლება ამოცანა აქ შემთხვევაში ძირითადად იყოს მართლა ვაიბი, რომელსაც ხშირად ვახსენებ, მაგრამ ახალგაზრდებში პოპულარული სიტყვა სლეი სკიბიდი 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 ტოილეტი სკიბიდი ხო მოკლედ და ამიტომ შეიძლება ის იყოს რომ რეკლამა იყოს სადაც სოლიდურები უჩანვართ, სადაც აი ესეთი პარტია ჩანს, რომელიც 5%-ზე გადალახავს, კი არა 14 შეეთამაშება. რაღაცა ეგეთი არის, კი. გორბის კვლევაშიც კი ლახავენ იმას 10%-ს და რაღაცას. 10%? არა, ესე მახსოვს. არა. არა. გორბის კვლევაში 10%-ს მე მგონი მარტო ნაციონალური მოძრაობა ლახავდა. შელახული. შელახული ავტორიტეტი. ახლა ნახოთ იგი. არა, კიდე ერთი ის ამას. აი ეს კუკავას მეორე ნაწილი არის მან და დანჩერეც და იგი მე როგორც. ეს მეორე ეს არის. გააფერადეთ 17. შეიძლება რამე ორი სიტყვას მოეფიქრებინა კიდე. ეს გადავახვით ეს ნახეთ უკვე. კუკავა ბლუსკინაა. მარტო კუკავა არ არის კაცო აი. აბა სხვა ვინ არის? იდა სხვა ნახი. აი კიდე ერთ ქართული ოცნების რეკლამა ნახოთ. Ну, шарян, да. Карги батоно. Кацо, ის შევაფასეთ. არ შევაფასეთ. 4 შევაფასეთ? არ შევაფასეთ. არ ვაფასეთ? თქვენ. აუ, მე უფრო პლუსი. მეც უფრო პლუს დავწერთ. ამას ხელს ვაკეთეთ ესე, მანდ რა უნდა. პლუსი უნდა დაწერო ან მინუსი? არ ვიცი, რაღაცა რომ სამუშაო ქონდეს, შეიძლება სხვაგან დასვა და ანუ მე გაძლევ შენ იმას, რა ცომს და შენ იქიდან ან პურს გამოაცხობ, ან კულიც, ან ან ჩაგივარდება. ან ჩაგივარდება და კუტი იქნება მე რა. კუტი პორი. ნიკო, აი ეს ის შემთხვევა არის, როდესაც მართველ პარტიას, რომელიც მრავალი წლის განმავლობაში არის ხელისუფლებაში, აქვს უპირატესობა, რომ შეუძლია თავისი არგუმენტები, თავისი პოზიცია გაამყაროს უამრავი რიცხვით, პროცენტით, მონაცემი და ასე შემდეგ. ოღონდ აქ როგორ არის? ვინც უფრო პოზიტიურადაა განწყობილი, ის ამ აი რა გააკეთეს ხალხო და ვინც ნეგატიურადაა, ხო იმდენი თქვენი ესეთი რეაქცია იქნება. თუმცა, ხო, ეს ბუნებრივია, რომ მართველი პარტია გამოიყენებს ამ თავის მიღწევებს. 12 წლის განმავლობაში უთუოდ ექნება რაღაც ისეთი მონაცემები და რიცხვები, რითი შეიძლება თავი მოიწონო. აქ ხო ხვდებით ჩვენ ეს არჩევნები არის და მისთვის ასე ვთქვათ არა მომგებიან მონაცემებს არ გამოაქვეყნებს, გამოაქვეყნებს მხოლოდ მომგებიანს, ხო? ოღონდ აქ ერთი მომენტი არის. ისევ და ისევ გულწრფელობის მე ალბათ შეჯამებაში ვიტყვით, ხო? აი, როდესაც ცჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაზე ლაპარაკობ, ეს ახლა მხოლოდ ქართული ოცნების დამსახურებაა და გლობალური ომის პარტია რომ მართავს იმ სამყაროდან არავისი? ამერიკის შეერთებული შტატების რაღაც მონაწილეობა ხო არ არის? ხო, არ არის ამის ადგილი აქ მესმის. და კიდე ერთს ვიტყოდი ნიკო, აი იქ რო ამბობს რომ სამჯერ გაიზარდა ასაკობრივი პენსია, აქ ცოტა ეს ადავის ამბავი არის. სამჯერ, ანუ 300%-ით თუ რაოდენობრივად სამჯერ 2014-ში ერთხელ გავზარდეთ 10 ლარით, ეს რაღაც ისე მეორედ და მესამეჯერ. მე ამ რეკლამას რო ყურებდი, ცოტა გული დამწყდა, იმიტომ რომ იდეაში მინდა რომ ისეთ არჩევნებში ვიყო ეხა, ამის შემოწმების და ამის ჩეკინგის. ხო, რომელსაც აი ეს კლიპი წარმოადგენს, რა ის რო იყოს ქართული ოცნების
უდიდესი ნაწილი რომ იყოს აი ამ იმაზე რომ ნახე რა ებიგო გაკეთებული მოდი შეჩემა ხმა მოგვეცი ნახე ამდენი რაღაცა და მე სხვები ეკამათებოდნენ რაღაცა ის ნახე ის იმ აი რაც მე ვთქვი ესე ჰეპატიტის ხო ანუ კრეატიულად რო ეხატათ ხელზე ლამაზად და მოდი ამას იმასთვის და მე დავუწერ პლუს. მე დავუწერ ნულს, იმიტომ რომ ამის არ გაკეთება უბრალოდ იდიოტობა იქნებოდა და ამის გაკეთებას დიდი მოხდა. ხო, შეიძლება ცოტა ამოისუნთქავ, სხვა იმას შეხედავ, რაღაცა ის არის. ამიტომ მინუს არ უწერ, ნული. ნული პლუსი, შენი სიტყვა არის გადამწყვეტი, ხომ? მინუსი. კაი, იყოს ნული. არა, პლუსი, ნული, მინუსი, დაჭდა ნული. სამი სხვადასხვა ის არის. ქური რატო გაართულე? იმიტომ არ უსმენს, ანუ ის თავის იმაშია წასული. დღეს ჩვენ ვქმნით ძლიერ საქართველოს, რადგან ქვეყანა სჭირდება ახალი და სუფთა ლიდერები. ფიქრობთ, რომ ქვეყანა ვეღარ გაუძლებს მეტი ახალგაზრდის ქვეყნიდან წასვლას და სამუშაო ადგილების არარსებობას. საქართველო გვეკუთვნის ჩვენ და ჩვენ აღარასოდეს გავხდებით რუსეთში. ახალი ლიდერების, ცოცხალი იდეების, მოქმედების და ნამდვილი ალტერნატივის დროა. ჩვენ გვჭირდება თქვენი თანადგომა. რათა ერთად შევქმნათ უკეთესი შესაძლებლობებისა და ღირსეული მომავლის ძლიერი საქართველო. ну ეს ახლა იმის გამო რომ ის 9 ნომერი უფრო ფართედ გავარჩიეთ და უფრო მნიშვნელოვანი ნაშრომი გავარჩიეთ და ის მოიცავს და ჩაყლაპავს ყველა სხვა დანარჩენს ესეც შევაფასო თუ ეს არ გვინდა შეფასო და ეს გასაჩერნია ეს კლიპი მერჩევნია იმ წინა ორ წუთიან რაღაცა იცი რა არის აი არაფერი კონკრეტულად არავის არ შე იმ ხელა ხელთათმანები რატო უკეთი არ შეიძლება ისე ატაროს მანქანა რომ რაღაცა აი ჩენის ხედავ რა ხელთათმანები რატო გაგბოლ არ ვიცი რატომ აქ ხელთათმანები აი რაღაცა ის არის მუსტანგის არისტოკრატიული კი არა უფრო არისტოკრატიულს არ ვიტყოდი უფრო დიდრების ხელთათმანი რაღაც ბურჟუაზიული მადლობა ძლიერ ბურჟუაზიული ხო ესეც ეგეთი ის არის გაგვაცნეს მოკლედ ეს ძირითადი სუბიექტები გაერთიანების ხო ხო ну, ну, нормальный, მაგრამ ну, თუ შევაფასებთ негативური არ არის. იცი, voice-over-ი არის სუსტი მაინც, იმიტომ რომ ხა აქედან ყოველას უკაცად შეუძლია ლაპარაკი ხოლმე რა. და თუ რა სიტყვი შენ? ე, მე უნდა ვთქვა რომ მაქსიმალურად ვითმინე ამდენი ხანი, მაგრამ მოვიდა დრო ვთქვა რომ ელემენტები იწებს ენერგიას დაჭრობას. ჩემ. ხო, ჩვენ. რა ვქნა ნიკო? მანამდე მიჩვეული ვიყავი 20 წუთიან გადაცემას და ბოლო ორი გადაცემა 1 საათიანებს აკეთებს. ჩემ ბრალი არ არის. არა ნიკო, ამ თიმთან მუშაობა არ შეუძლებელია. ანუ რაღაცა ყველაფერს ეწება ეს. მაგრამ ისე უნდა ყოფილიყავი ამისთვის მზადრობ. ჯიმის გარდა ახლა ყველა ვერ გაგიმართლებს ნიკო. მართალია, ან დაუწერე რომ ელემენტები დაწენილი იყოს თქოს. იქ ყველა ხო და გამოვცვალო. ხოლო წაიკითხე. რომელიც სულად ხალხის მიერ მართულია პარტიის წესდები. ხოლო ის გაშეკეთეს. განვიშოთ სახში შეცვალეს საქართველოს. დავასრულოთ სიხარები. ძალიან მაგარი ერთადერთი პარტია რომელიც წესდებით მართულია. და არა ოცნებას კეთილ დღეობაზე. დღეს შედგა. დღეს როგორ განიყოს ბატონი ვაჟა. ეს ჩვენი შვილების ქართული ანუ ხა ვიღაცა მეთვიცანი ხო აი იტალიაში ნომერი 8 სოფლის მოსავალი უნდა გაიყიდოს საერთაშორისო ფასებში ხილი არანაკლებ 11 ლარი მანდარინი 4 ლარი თაფლი 85 ლარი 83 რატო არა რაღაც რა გამოთვლილია ბატონ კახას რანაირად გააკეთებს ამას როგორი აიფონის თხილი და მანდარინი მაგედან არის ის დიდ გამყინვარებაში რო პერსონაჟია თხილს რო დასდეს რაღაცა მაგის გათამაშება შეიძლებოდა ბატონი კახა იყო ეთყობა ბაზარში და მისთვის მისაღებ ფასები ვერ ნახა იქ იცი არის ბატონ კახასაც აქვს ის მომენტი რომ არც ნაცები და არც ხოცები თუ არ გინდათ ჩემთან მოდით მაგრამ ნუ კიდე რაღაცა ხომ და შეესთავაზო ადამიანს გარდა 85 ლარიანი არ ვიცი აი თხილის გამოვიმოვა არა ისეც არ ისე რომ მანდარი ერთი რას ამბობთ და მეორე ვინც შეხედავს რა შტაბიჭლება დარჩება რომ იმის გამკეთებელი ხარ თუ არა საერთოდ რა ნაწარმია თხილი მანდარინი და თაფლი დასავლეთ საქართველოს ხო თქვენ დაშო თხილი და მანდარინი ახლა ჩვენ ნიკო უნდა ფაქტ ჩეკინგი ჩავატაროთ ბატონ კახას თხილის ბიზნესი ფოთხრების კახუ არაყავს დაჯენილი კაშევა ჯამად ბოლოს რა შტაბეჭდილება დაგჩამ ყოლაფრიდან ეს არა ეს ბატონი კახას ეს თხილი მანდარინი და რამე შეეწდა პლუს მინუს მინუსი და მე უნდა თქვა ხო 0 რა დაჭიდა
0 დაშტარი, 3 სხვადასხვა რო არის, 2 პლუსი და 1 მინუსი პლუსია, პლუსი და მინუსი. ოღონდ საერთოდ ვერ ხვდები ამ პლუს მინუსის იმას, მაგრამ ოკეი, შენ იქნება. აი. რაღაცებს ვერ ხვდები, მაგალითად მაგას. არა უშავ. აი, იმიტომ ავხსენი, დასაწყისში ვილაპარაკე 5 წუთი მაგაზე. შენი ჯეკი ესე. ეს ყველაფერი. ვიქტორია სიკრეტის შოუ. ეს ყველაფერი. ჩვენ რა ჩვენს იმას ექსპერტიზას ხვაქვს მნიშვნელობა დათო და ანუ კიდევ ერთხელ ბოლოში რომ გავიმეორებ მინუსი იგულისხმება რომ ალბათ არაეფექტიანი იქნება და ვინც ფიქრობდა რომ ხმას მივცევ თუ არა მინუსისკენ წავა ნული არის რომ არ შეეცვლება ზოგადად შეთავაზებული და პლუსი არის თეორიულად უშვებთ რომ ვიღაცამ ამის გამო შეიძლება რაღაც მომენტში ხმა მისცეს ხო გასაკვირველია ანუ ეს არ ვიცი ამას ახსნა რატო ჭირდება მაგრამ მაგრამ ნუ ეს არის ეხა ერთი ის მინდა გავაკეთო ზოგადი შეფასება რომ რეკლამა, აი ესეთი ტიპის რეკლამა, ბოლო დროს სულ უფრო და უფრო ნაკლებად მნიშვნელოვანია ვიდრე ადრე იყო. რისი გამოხატულება ის არის რომ ზოგ პარტიას საერთოდ მაინამაინც არ აქვს გაკეთებული რეკლამა, მათ შორის ერთიანი ქვია თუ ეხა ერთობლივ ერთობა. არა, ნაციონალურ მოძრაობაზე. ერთობა. ხო. ხო, ენმო, ასე ვთქვათ. ენმოს აქ რაღაც კლიპი, მაგრამ ნუ უფრო მოვალეობის მოსახდელად, ვიდრე ბევრი დრო არ აქვს მაგაზე დახარჯული და ფიქრი. იგივე გახარია საქართველოსთვის აქვს კლიპი, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში. იმ გახარეს საიტი აქვს თავისი, შედიხარ და რაღაცები წერია და არ არის კლიპი იქაცად. არც Facebook-ის გვერდზე ადულად მოძებნადი არ არის. ბოდიში ვნებით გვარისთვის, რაცა უვნებელ მე მგონია რომ პარტიების უმეტესობა ამ სარეკლამო კლიპებს არ უთმობს დიდ ყურადღებას და ასევე მგონია რომ მართლები არიან, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ტელევიზორს ყავა ძალიან ბევრი ადამიანი უყურებს, რაღაცა შეიძლება იქ ფეხბურთის დროს შუაში უფასო პოლიტიკური რეკლამა ფასიანი გავიდეს, მაგრამ არ ვიცი. ხო, მე არ ახლა არ ამაქვს ეს მე არც ცოდნა იმის რომ შევაფასო რამდენად აისახება ასე თქვათ ეს კლიპების ხარისხი, დონე, შინაარსი შედეგებზე, ხო? აი როგორი ის არის კავშირში არის. პირდაპირ პროპორციულ თუ უფრო მაღალი ხარისხის კავშირშია, ეს არ ვიცი, მაგრამ რასაც ვისურვებდი, ხო? ნუ ჯერ ერთი, ხო, პირველი რიგში და აუცილებელ პირობად ვისურვებდი, რომ რასაც მესიჯებად გამოვთ, რაზეც კლიპებს იღებენ ან რაღაც მოკლედ ჩანაწერებს აკეთებენ სოციალურ ქსელში იქნება თუ ტელევიზიით გასაშვები, ხო? რაღაც რეალობას ემყარებოდეს და არ იყოს უბრალოდ манипуляция და თამაში და სიტყვაზე რასაც ცხოვრებაში აკეთებს იმის საწინააღმდეგო არ იყოს და აი სიყალბის ხარისხი არ იყოს ძალიან მაღალი. აი რაღაცას რომ ელაპარაკები მშვიდობაზე, ერთიანობაზე, ერის გაერთიანებაზე და ყველაფერს აკეთებ გახლეჩვაზე და ეს შენი მშვიდობა ჩამოკიდო ყველაზე აგრესიულ და თავზე ხელაღებულ ძალას ხო რაღაც ვერორდები ცოტა. ხო და სიახლე გაერორებს. ხო. პირველი აღიარებული ხო თუ არ ვთქვი მაკენ ერიქსონის სააგენტოს სლოგანი იყო შეიძლება ურევე ხა მაგრამ კარგად ნათქვა მის სიმართლე truth well told ხო რომელიც არის ძალიან ჩემი აზრით რეკლამის შინაარს კარგად ასახავს იმიტომ რომ რო ამბობენ რომ რეკლამა ტყუილია არ არის ტყუილი სიმართლე არის ოღონდ კარგად ნათქვა მის სიმართლე არის ნიშნავს იმას რომ ჭეშმარიტება არ არის აუცილებელი რომ რაღაც შენ იმას რო აკეთებ რომ გემრიელი ბურგერია იქ მოაყოლო რომ შეიძლება გასუქდე ამის გამო. არ არის საჭირო რომ მაგრამ კარგად თქვი რომ აი გემრიელია. მე კრეატივზე უფრო ვარ სათქმელის კაცი. ან ჩემი აზრით მთავარი არის მესიჯი რომელიც არის უნდა იყოს კაფეოთ ჩამოყალიბებული და მაქსიმალურად კარგად მოწოდებული. შემდეგ ანუ ხა ვიზუალურ მეტაფორებს და რაღაცაზე არ გადავალ, მაგრამ წესით არის ხოლმე რომ რაღაცა ძირითადი მესიჯი გაქვს და მე ვფიქრობ რომ როგორ გადმოვცე ეს ან ვიზუალური მეტაფორით ან რაღაცნაირად რომ აი ნაჩვენები იყოს რომ ბოლომდე წკაპა ან მოვიტანო შენამდე. ხშირ შემთხვევაში კრეატივი ამას ჩემი აზრით აბსოლუტურად სუბიექტური ვარ ხელს უშლის ხოლმე, იმიტომ რომ უფრო მეტს ფიქრობ სილამაზეზე, შემოქმედებით ხარეზე, რაღაცაზე და შეგვიძლია გაგექცეს ძირითადი ამბავი. ფოკუსი. ანუ ლელოზე რაზეც იმასშვებოდი და ახალზეც არის რომ არ ცოტა იმასავით ლაპარაკობ ჟიურის წევრივით. დამაკლდა სათქმელი. აკი იყავით ხდება ჟიურის. დამაკლდა მესიჯი. ანუ ის კი არა რომ რაღაცა გაფორმება არ მომეწონა, არამედ მგონია რომ 2 წუთი რაღაცას რო უყურებ ან 1 წუთი ან თუნდაც 30 წამი სტანდარტული რაღაცა 40 წამი რო იყოს ცოტა უნდა ჩამეჭედოს ისა. ქართულიცნობა მაგას აკეთებს. ზოგან უკეთესად, ზოგან უარესად, მაგრამ მხოლოდ ევროპისკენ ყვითლად გამოწეული და მე რას შვიდობით და კეთილდღეობით თუ რაღაცა. რამდენად მართალია და რამდენად ასახავს ახლა განწყობებს ეგ სხვა საკითხია. მარა, ნუ მესიჯი მაინც გასაგებია. ა იმიტომ რომ არის ნახე, გაქვს პროდუქტი და რა არის ეს პროდუქტი? მაგას მე ხშირ შემთხვევაში წვეთს მარკეტინგი.
ანუ თქვა მაქ სნიკერსი. ეს სნიკერსი არის სნეკი, რომელიც ტკბილი თუ მომინდა თავი უნდა დავიჯილდო. თუ არის რომ მომშივდა მაშინ ჭამო. მარკეტინგმა გადაწყვიტა რომ მოგშივდება მაშინ და ჭამო სნიკერსი. რატო არ მესმის, მაგრამ აშკარად ამართლებს რაღაცის გააკეთე რომ თუ მოგშივდა ჭამე სნიკერსი, იმიტომ რომ შენ არ ახარ. მე სნიკერსი ჭამ ხოლმე, მიყვარს, მაგრამ შეიძლება რომ სნიკერსი ჭამო არ მინდა. რამე ის მირჩევნია რომ არელიანი. მაგრამ ანუ რა შუაშია ამასთან რო დავაკავშირო, ჩემ პირად გემოვნებას არა აქვს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა, მნიშვნელობა აქვს იმას რომ მაგათ აქვს თავისი მესიჯი აღებული სნიკერს ამ შემთხვევაში, რომელსაც კარგად ჩამოაყალიბებენ რომ როცა ქშია შენ არ ახარ, რას ნიშნავს და აწვევიან ბოლომდე, ანუ გაყიდვებზე აისახება მაგათი საქმე არის და ის რომ მე პირადად შეერზე სნიკერს არ შევჭამ, ეგ არარელევანტურია საერთოდ, იმიტომ რომ არავარ მე მაგის სამიზნე სეგმენტი. იგივე არის აქაც, რომ შეიძლება რაღაცა იყოს ჩემთვის არამოსაწონი, მაგრამ თავის სამიზნე სეგმენტზე მუშაობდეს. მაგრამ ხომ უნდა წარმოვიდგინო რომ იმუშავებს, იგივე პატრიოტ ალიანსის რეკლამა, რატო ის კი არის რომ მესიჯი მომწონს არ მომწონს, არის რომ ამომრჩეველი ყავს ვიღაცები არიან, ვინ შეიძლება ხმა მოგცენ და ცოტა ის ხენი რა. მარკეტინგში მუშაობს ეგეთი რაღაცა, რომ აი იმდენად თვალწარმტაც რაღაცას ვაკეთებ, რომ აი რაღაც ყველა დეტალი ვერ გავითვალისწინე. აი ეს მისატანი ის, მაგრამ აი იმდენად მასშტაბური და იმდენად ენერგიული და იმდენად საამური საცქერი იყო, რომ მაინც მოვიცავი ეს ყველაფერი. მაგრამ აი რატო ვამბობ, იცი, აი ქორიძე რო ვამბობს, რომ ნახვები აქვს ძალიან ეგეთი, აი ამ იმას ლენოს იმას ან კლიპს აქვს ბევრი ნახვა და რაღაც ეგეთი, ხო? რაღაცის მანიშნებელი ხო არის? აი და სპონსორებული აქვს და მარტო სიმღერის გამო ხო არ არის ახლა? არა, რეკლამაზე აქვს. ის ახლა სოლიკო კოროშინაძე შეგიძლია მოусმინო YouTube-ში ორიგინალი ბოლო თვითონ. ანუ როგორც ქორიძე ამბობს, იმასაც ანუ ერთია რომ გადაიღე და მეორე განთავსებაში ხომ და გადაიხადო ფული და განთავსება ამ შემთხვევაში ადრე იყო რომ ტელევიზორს აძლევდი ფულს რუსთავიოს ან იმის. არა, მარტო ფული ხო არ არის ახლა, მარტო სპონსორო ახლა ყველა დაასპონსორებს, ხო? ის რომ დასპონსორებული ხო უნდა გაძლევდეს რაღაც იმას. ყველაფერი კაცო არა მარტო ფული არის რომელიც გამყარებული აი დავიშალეთ ბატონო ბიზინე არა რომელიც გამყარებული ემით რომ იყურება ანუ რაღაცა საყვარელი არის რაღაც ხო აღწევს მეთქი მიზანს რაც სიტყვაზე რომ აი მე ვარ რაღაც სიტყვაზე ვიპოვე ლელო იმის გამო რომ აი ეს მომეწონა ნახე და მე გადამძალა და მე დავიწყე ქექვა რა მესიჯები აქვს რა პრობლემა რა ქექვა დაიწყე ჯიმი ვინ დაიწყო ქექვა არა მე ამოქექო ხალხი ჯერ ჩამავლო ხელი კლიპმა და მე დავიწყე გონები ჩესულა. არა? არა. არ მუშაობს ესე? არა, მუშაობს ანუ სახე ის რომ სახელი დაგამახსოვრდა, რეკლამა ნახე. ეგ უკვე მნიშვნელოვანი ნახევარი საქმე ეგ არის, რა სისულელია, რა თქმა უნდა ეგ მუშაობს. რეკლამის ნახევარი ამოცანაა, უბრალოდ სახელი დაგამახსოვრდეს, შეიძლება არც სარგებელი გახსოვდეს, არც მესიჯი, არც არაფერი, მაგრამ თუ მიდიხარ იმაში დახლთან და სხვადასხვა ბრენდები არის, თუ სახელი გეცნობა შეიძლება იყიდო. თქო ცარეცხი ფხვნილი. თუ სახელი არ გეცნობა, შეიძლება ფასი კარგი იყოს, ის იყოს სავარაუდო დარიგი. იმის მერე არის რომ სახელი გეცნობა და ბრენდზე წარმოდგენა გაქვს, იცი რა არის, ასე შემდეგ. ან თქვათ ახლა რო უყურებ რო ტაიდი, არიელი და ბესტექსი თუ რა ქვია, სავექსი. დევს და დაახლოებით ხვდები რა რომელი კატეგორიის არის, ცოტა მეტი ფული თუ გაქვს ამას ყიდულობ, ცოტა ნაკლე შეიძლება შენთვის თავარია რომ გარეცხოს და არ გინდა მეტი დახარჯო, ან ზოგ შემთხვევაში ამ პროს სუნი მოკლეთ რა, იმის იქით მთელი ამბებია, მაგრამ სახელსაც აქვს მნიშვნელობა, კი, ანუ მაგხრივ აკეთებს. უბრალოდ ჩემი ის არის რომ წუთნახევრის დროს უკეთესად შეიძლება, აი წუთნახევარი რო იყოს სნიკერსის რეკლამა, სადაც რაღაც რობოტები დადიან, ვიღაცა სკეიტბორდინგი, სნიკერს რაღაცა და არ კონდეს აი ეს ვით ეჟვანი არ ჟღერდნენ რომ როცა ქია წაუსნიკერსე. იმიტომ არის რომ მე ვარჩევ ხოლმე ტელევიზორში რომ უყურებ რომ ბრენდი ვინც ქართული რეკლამა გააკეთა გააკეთებინა უცხოური ბრენდია თუ არ არის. იმათი არის ხოლმე McDonald's-ები და KFC-ები და ისინი აი ესე მიმართული რომ აი ამას გეუბნები და იმის იქით არაფერი გუნდა, ზედმეტი კრეატივი არ აკვაქვს. არის რაღაცა ხო. ჭამე ხრატუნ აფტები. აი ბურგერი ნახე დავამატეთ რაღაცა ყველი აქ შეგნით მოგშივდა თუ რატო ლაპარაკობთ ამ ეს მე არ მომშივდა. კაი და ჩვენ ახლა უნდა შევაფასოთ ჩვენი გადაცემა როგორ კარგად გავაკეთეთ. მე მგონი რომ ეს იყო საუკეთესო პლუსი. გასაკვირველია პლუსი და ქორიმ რაც კიდე ის დაწეროს მაინც ვერ იქნება. მე დავწერ ნულს. ნეიტრალური არც ჯერ არ ვიცი და იმით აი მონტაჟს დავასრულე. აი ისე ჩვენ როგორს დაამონტაჟებს ნიკო, ჩვენ უნდა შეგვეფასებინა მე. დააბადროებით შემდეგ ხუთშაბათს. შემდეგ ხუთშაბათს რა ხდება, არჩევნებია უკვე? აა შაბათს. არჩევნებისთან ორი დღეა. აჰა. არჩევნებამდე ორი დღე.
რამე ალბათ წინა საარჩევნოდ გავაკეთებთ. არ მგონია რომ იმაზე ველაპარაკოთ. რამე სხვაზე. კაი, ნახვამდის. მადლობა რომ გვიყურეთ. ა ბოდიში ბოდიში კომენტარები არ დაიშურეთ. კომენტარები დაწერეთ რომელი. ძაა სიყვარული კომენტარები ეყო წაკითხა. არა, არა, რა შემოგვეთ რო გვეთანხმებით, არ გვეთანხმებით შეიძლება თქვათ აი ლელოზე მსჯელობაში შემოყვეთ გიჩზე whatever. ანუ თავარია რომ რაღაცა დაგვიწეროთ, engagement-ი დაწერეთ. კარგად.